sehr gelehrt, da jetzt gerade präsent als ja. Aber nicht gerade ins. Kannst du auch ein Klagamus da dir?
სამუშაო შეხვედრების მიღმა და განხორციელების აქტიური თანამშრომლობა ჩემს მასწავლებლებთან, კერძოდ სხვადასხვა საგანში თანამშრომლობით ვქმნით და ვიზიარებით რესურსებს, მშობლებით რომელ კლასში, რომელი საგნის მასწავლებელი, როდის განახორციელებს და კომპლექსურ სამალებას, რომ დატვირთვა მოსწავლეებზე გადაგვენაწილებინა მაქსიმალურად ეფექტიანად. ასევე აღნიშნა, რომ დაწყებით და საბაზო სახელურზე მოტივირებული მშობლები ყავს საკმაოდ და მათ საერთო სკოლისა სურვილი გაიგონთ, რა სიახლეები მიმდინარეობს სკოლის პროცესში, რომელიც უშუალოდ ბავშვებს ეხება და მათი მხრიდან უნდა აღნიშნოს, რომ ასევე იგრძნობება დაინტერესება მხარდაჭერასთან ერთად. რაც შეეხება ყველაზე მთავარს ნებრივია თქვათ მოსწავლეებს, ჩემი მოსწავლეების შედეგების უკავშირის და ჩემი მასწავლებლებისგან მიგებული უკავშირის საფუძველზე აღნიშნა, რომ კომპლექსური გამოყენებით მუშაობა დაგვეხმარა დავანახოთ მოსწავლეებს კავშირები საგნის შიგნით სამიზნეს ცნებებსა და საკითხებს შორის, ასევე კავშირის სხვადასხვა საგანში მიგებულ ცოდნასა და რაც მთავარია რეალურ ცხოვრებას შორის. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ ვხედავთ პროდუქტების ნაწილს, რომელიც ერთობლივად შევქმნით, ერთობლივად ამას მინდა ხაზი გამოვცდით, რომ ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი იყო ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, თანამშრომლობის კომპონენტი მთელი ამ პროცესის განმავლობაში. ეს პროდუქტები იყო გეოგრაფიაში, ჩვენ საქართველოში, ბუნებისმეტყველებაში, მოქალაქეობაში, მატრიცები ასევე, და აქვე აღნიშნა იმასაც, რომ ერთხელ შექმნილი პროდუქტი მიუხედავად იმისა, რომ თითოეული მასალის შექმნისას ჩვენ გითვალისწინებთ ყველა იმ სტანდარტს, ბუნებრივია, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს თითოეული მათგანი, მაინც განიცდის მუდმივ რედაქტირებას მისი მუდმივი სრულყოფის მიზნით. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ პროცესი ამ შემთხვევაში ნამდვილად არის უცოცხლო და მუდმივად განვითარებაზე დახვეწილი და სრულყოფაზე უბრუნდება. ამავე სემესტრში მოხსენდა ინტეგრირებული დავალების არეთების შექმნა მოქალაქეობასა და ქართულ ენაში. ჩვენი მიზანი იყო ამ შემთხვევაში სწავლების პროცესში აქტიურად ჩამოთვლილი ქართველი პუბლიცისტების წერილები, ისეთი ცნებების და საკითხების დამუშავების პროცესში, როგორ გითხარით პიროვნული განვითარება, სოციალიზაცია და სამოქალაქო მონაწილეობა. სწორედ ის, ასე ვთქვათ, ეს ერთ-ერთი თემა, რაც აღებული წარმოადგენია მოქალაქეობის პანელ დამკომას და დამოკვლიანდა შემოსული პარიზულად. და აქვე მინდა აღნიშნო, რომ საკადები ორ კვლევას, ერთი კვლევა არის უკვე დასრულებული, იმიტომ რომ 19-20 წლების განმავლობაში ვატარებით მისი სახელი აქტიური და მრავალფეროვანი სწავლასწავლების მეთოდების გამოყენება ყოველწლიურ სწავლასწავლების პროცესში. მისი მიზანი იყო, რომ გამეფიქრინა, ასე ვთქვათ, რა მიმართულებით არის ეფექტიანი აქტიური მრავალფეროვანი მეთოდების გამოყენება ყოველწლიურ სწავლასწავლების პროცესში. შედეგად ჩვენ ვაკვირდებოდი, უბრალოდ ვაკვირდებოდი რამდენიმე სულაც, და ფილოსოფიური დამინახულობური იყო დინამიკაში ამ სხვადასხვა დაკავშირებით აქტიური და მრავალფეროვანი სწავლების მეთოდების გამოყენების ეფექტი. ეს სწავლები გახდა ცოდნის გაღმავება, ჭეშმარიტის სწავლა, ეროვნული სასწავლებლების მიზნების მიღწევა, ჩართულობის მოტივაციის და აქტიურობის ხარისხი, ცვლილება მოსწავლეებში და დავალების შეცვლა როგორც ხარისხი, ასევე სიხშირე, შემაჯამებელი დავალების შეცვლა როგორც ხარისხი, ასევე სიხშირე, მშობლის როლი, ანუ რამდენად იყო მშობელი სრულუფლებიანი მხარდამჭერი მასწავლებლისათვის და მოსწავლისათვის სამოსწავლის პროცესში, და დასკვნის სახით ნამდვილად მივიღეთ, რომ ყოველდღიურ სწავლების პროცესში თუ გამოვიყენებთ ყოველდღიურად აქტიურად მეთოდებს, ნამდვილად უმჯობესება მდგომარეობა ათწლეულის ვათან მიმართებაში. და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ გამოყენებული უმთავრესი სწავლების მეთოდი იყო კომპლექსური დავალებების მუშაობა. აი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონო ანა, ბოდიშს გიხდით, ხმა ცოტა ცუდად ისმის თქვი და იქნებ ან მიკროფონი ახლოს მივიტანოთ ან დაიმე გამოვასწაროთ. კი ბატონო, ახლა ისმის ჩემი ხმა. დიახ, ახლა უფრო უკეთ ისმის. აი, კი ბატონო, თან დასასრულისკენ წავიყვან და შეჩერდას გავაკეთე, ერთხელ.
Ja, ხოლო მეორე კვლევა, რომელიც უშუალოდ იკვლევს და მის სახელიც არის სკოლის კულტურა და სასწავლო გარემო, ყოველდღიური სწავლების პროცესზე ეფექტიანობის საფუძველი. ეს კვლევა ჯერ კიდევ მიმდინარეობს, ამ კვლევაში მნიშვნელოვანი ცვლილებები შეიტანა, რა თქმა უნდა, დისტანციური სწავლების პირობებმა და აქ უნდა აღინიშნოს, რომ ცვლადება ამ შემთხვევაშიც გამოვიყენე იგივე ცვლადები, იგივე ცვლადებს მოკვირდებოდი. რამდენად ხდებოდა აღნიშნულ ცვლადებთან დაკავშირებით ცვლილებები და რამდენად იყო ეს კავშირი, რა თქმა უნდა, სასკოლო კულტურასა და სასწავლო კარიერასთან და მთავარი, ასე ვთქვათ, მეთოდი და მთავარი სიახლე, რასაც ვაკვირდებოდი, განსაკუთრებით აიქა დისტანციურ რეჟიმში, გახლავთ სწორედ როგორ ხდება სასკოლო კულტურისა და გარემოს გაუმჯობესება კომპლექსური დავალებებზე, მატრიცებზე მუშაობის დროს, თუნდაც მასწავლებლებს შორის ერთი მხრივ და მეორე მხრივ მასწავლებელთა და მშობლებსა და თვითონ მოსწავლეებს შორის. როგორ იყო ეს თანამშრომლობა სასკოლო საზოგადოების წევრებს შორის? შედეგად შემიძლია, ასე ვთქვათ, ამ ეტაპისათვის დავუსვათ ასეთი რამ, რომ კომპლექსური დავალებების სწავლის პროცესში დანერგვი იქნება ნამდვილად ეფექტიანი სასწავლო გარემო და სასკოლო კულტურა, რაც ამუჯობესებს სწავლების ხარისხს. ბუნებრივია, სასწავლო გარემოში აფიგურირდება ფსიქოსოციალური, აკადემიური, ფიზიკური განზომილებების დინამიური ურთიერთობების ჯამი, ხოლო ეფექტიან სასკოლო კულტურაში იგულისხმება ისეთი სასკოლო საზოგადოების ფორმირება, რომლის ღირებულებები არის, რა თქმა უნდა, ურთიერთპატივისცემა, შემსგვარებლობა, თანასწორობა, შემოქმედებითი და თანამშრომლობითი გარემო, მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა, სამოქალაქო ჩართულობა, ისტორიული და კულტურული მემკვიდრეობის დაცვა, ტოლერანტობა, კულტურული მრავალფეროვნების მიმართ პოზიტიურობა, უსაფრთხოება, ჩანსადი ცხოვრება, გარემოს დაცვა, მდგრადი განვითარება, კონფლიქტების მშვიდობიანი მოგვარება, სამეცნიერო უნარები და ინიციატივების სახალიფო. განსაკუთრებულად მიაღვიშვა შემოქმედებითი და თანამშრომლობითი გარემო, რომელზეც ძალიან დიდი კვალი დაატყო და პოზიტიური იყო ეს კვალი კომპლექსური დავალებების მუშაობა, როგორც მასწავლებლებს შორის, ასევე მოსწავლეებში და ასევე მასწავლებლებსა და მშობლებს შორის ურთიერთობის თვალსაზრისით. ანუ ახალსახად უნდა აღინიშნოს, რომ კომპლექსური დავალებების მუშაობა მათ შორის დისტანციური სწავლების პირობებში მნიშვნელოვნად გაზარდა და პოზიტიური ცვლილებები მოიტანა შემოქმედებითი და თანამშრომლობითი გარემოს ჩამოყალიბების კურსში. მოკლედ, მინდა და ეს შემიჯამებინა ჩემი პრეზენტაცია, რა თქმა უნდა, ჩემს პრეზენტაციას ყველა გამსვლელს პოსტაზე გავგზავნი, როგორც კი ჩვენი შეხვედრა დასრულდება და ახლა სიამოვნებით ველით ქვეც შეკითხვებს. მადლობა ყურადღებისთვის კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენ საინტერესო მოხსენებისთვის. ჩაკეთოთ უფლებას კითხვებამდე, რომ ხელი არ შეუშალოთ ქალბატონ ეკატერინას. ეხლავე გამოვთ, როგორც კი გამოჩნდება კითხვით. დიახ, გაზიარდა თქვენი ეკრანი, შეგიძლიათ. დიახ. წარმატებებს გისურვებთ და ცოტა ხმა მაღლა რო ისაუბროთ, დაბალ ხმაზე მოდის თქვენი ხმა. ახლა როგორ მოდის, ახოს რომ ვიტანო მიკროფონი? ახლა უფრო უკეთ. დიახ, ახლა უფრო უკეთ. წარმატებები. მადლობა. დიდ მადლობას მოგახსენებთ აქ მოწვევისათვის და მე ვისაუბრებ ახალი სკოლის მოდელზე, როგორც ტექნოლოგიების განფარვის საშუალებაზე. პირველ რიგში უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ 21-ე უკაცრავად ზოგადად 21-ე საუკუნე, ეს არის ტექნოლოგიების საუკუნე, წარმოუდგენელია მის გარეშე ცხოვრება, თუმცა შეიძლება კლავიატურის ერთი დაჭერით გაიმარტო საქმიანობა და იყვეწო შემოქმედებითი მხარე. ნუ ყველაფერი მასზე გადის, მათ შორის განათლება, ადამიანური ურთიერთობებიც კი. და მიუხედავად ამ სიკეთეებისა, ასე რომ ვთქვათ, არსებობს სხვაგვარი ტიპის შეფასებების. ამ შემთხვევაში მე მარტინ ჰაიდეგერის თეზისებს შემოგთავაზებ და ის ამბობს, რომ ტექნოლოგიას თავისი ავტონომია აქვს. მას თავისი არსის განცხადების განსხვავებული გზა აქვს. იგი დანაწევრებულია და ადამიანი და ბუნება კი არ ზემოქმედებს, არამედ ტექნოლოგიები ზემოქმედებენ მასზე.
ეს გამოც ადამიანი მისი ფუნქციური ნაწილი ხდება. რთულია მისი განფარვა, ანუ იგივე გაცხადება, საბოლოო მიზნის ამოცნობა. ამიტომ აუცილებელია ადამიანი გახდეს ტექნოლოგიების სუბიექტი, ის ვინც იყენებს ტექნოლოგიებს. ზოგადად ტექნოლოგიების გამოყენებისას ადამიანს უჭირს ვირტუალური და რეალური განზომილებების განსხვავება, რადგან ტვინი ერთნაირად აღიქვამს და რეაგირებს მოვლენებზე. ჰაიდეგერი ამბობდა, პრობლემა ის კი არ არის, რომ ტექნოლოგია აბუნდოვნებს და ხელს გვიშლის ამ არეალის წვდომაში, არამედ საერთოდ გვავიწყებს ასეთი არეალის არსებობასო. და საუბარია ბუნებრივ არეალზე, ხოლო კულტურული ანთროპოლოგი და იუნგიანელი ანალიტიკოსი უმბერტო გალიბერტი პირდაპირ ამბობს, უკვე საკმარისი აღარ არის, ტექნოლოგია აღარ არის საშუალება, რომელიც ადამიანის განკარგულებაში, არამედ ის არის გარემო, რომელშიც იმყოფება ადამიანი და აქეთ გვცვლის ჩვენს ფსიქიკას. ამიტომ აქტუალურია შეკითხვა არა ის შეკითხვა, თუ რა ვუყო ტექნოლოგიებს, არამედ ის, თუ რა გვიშრება ტექნოლოგიები ჩვენ. და თუ ამას დასულ ადამიანებზე ამბობ, მაშინ რა შეგვიძლია ვთქვათ ბავშვებზე? მხოლოდ ერთი, უნდა ვასწავლოთ ციფრული ტექნოლოგიების ადეკვატური გამოყენება და დროის მენეჯმენტი. ოღონდ ეს თავისთავადი უნდა იყოს აღზის ტრაგედიად, რომ არ გადაიქცეთ. და როდესაც თავიდანვე მიეჩვევა პროცესს, ტექნოლოგიები კი არ გადაფარავს მათ ემოციებს, ტექნოლოგიურ არსებებად კი არ გარდაიქმნებიან, რომელთა მეტყველება მშრალი და ინდიფერენტული იქნება, არამედ თავად ხდებიან მომხმარებლები, რომის საშუალებითაც მოხდნენ საკუთარი თავის დემონსტრირებას. Ну, мравали კვლევა არსებობს იმასთან დაკავშირებით, როგორ უარყოფითად ზემოქმედებს ტექნოლოგიებს და მე აქა უკვე აღარ ჩამოვყვები ჰიპერაქტიულობა კოორდინირებაში, ფოთვი, ინდიფერენტულობა, ემოციების მართვის უნარობა. და ამიტომ, რადგან გავარკვიეთ, რას გვიშვება ტექნოლოგიები ჩვენ, ახლა ამის მერე დავსვათ ისევ კითხვებს, პირველ კითხვას დაუბრუნდეთ. რას უშვებით ამ ყველაფრის შემდეგ ტექნოლოგიებს? და თუ ამ ყველაფერს ისიც დაემატება, რომ საკლასო გარემო ვირტუალურ სივრცეში გადმოინაცვლა, რას ვაკეთებთ ჩვენ მასწავლებლები იმისთვის, რომ შევძლოთ ახალგაზრდების შემობრუნება, ანუ ბუნებრივ არეალში ჩამყოფება და არ ჩაგვეკარგონ ისინი იმ სივრცეში, რომელიც კოგნიტური უნარების განვითარებაში აფერხებს და საკუთარი ქცევის ცნობიერების მართვას ხელს შეუშლის? უკვე უნდა გავიხსენო ჰიოდელინის სიტყვები, სადაც საფრთხეა იქ ყოველთვის ამოიზრდება ძალა გადარჩენისათვის. და სწორედ საფრთხის აღმოჩენის შემდეგ აზროვნება უნდა იყოს წინამძღოლი შემობრუნებისა, ისე ვიმეორე, ბუნებრივ არეალში დარჩენისა. სხვათაშორის ახალი სკოლის მოდელთან დაკავშირებით, ზოგადად ტექნოლოგიებთან ძალიან უარყოფითი დამოკიდებულება მქონდა, არა მხოლოდ ტექნოლოგიებთან, ზოგადად იმიტომ, რომ ბავშვები იკარგებოდნენ და ადამიანის ემოციები ჩაჩი ურთიერთობაც კი ცვლის ჩვენ მოდალობას, ასე ვთქვათ, ურთიერთობისას. და მე ახალი ჩართული, ასე ვთქვათ, არაჩართული სკოლიდან გახლავარ და ვიცი, ახალი სკოლის მოდელს გავეცანი, მივხვდი, რომ სხვაგვარად შეიძლებოდა შემეხედა ამ სიტუაციისათვის, ამ პრობლემისათვის და ყოველგვარი ჰიპერბოლის გარეშე მივხვდი, რომ სწავლების პრინციპი, აი ამ ახალი სკოლის მოდელი შესაძლებლობას იძლეოდა, რომ განფარული იყო, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიები, ანუ ემოცია ცხადი ყოფილიყო და ადამიანი უფრო ბუნებრივი. სწავლების პრინციპი აქ შერწყმულია არსთან და ტექნოლოგიებთან, ტექნოლოგიები ხდება უკვე საშუალება მიზნის მიღწევისა. რა თქმა უნდა, ესეც ძალიან ადეკვატურად უნდა იყოს გამოყენებული. ურთიერთობა მოსწავლესა და მასწავლებელს შორის უფრო გაცხადებულია, ემოციური, ამას ემატება ის ფაქტი, რომ მასწავლებელს უკვე ყოველგვარი ძალისხმევის გარეშე ეძლება მიმართებები, რომელიც ხელს შეუწყოს განსაზღვროს მოსწავლეთა კოგნიტური უნარები, კომპლექსური დავალებების სქემა, გზამკვლევი, მზამზარეულ რეცეპტს აძლევს, თუმცა ეს მზამზარეული ძალიან პირობითი ცნება, იმიტომ რომ მოიცავს სასწავლო გეგმების მეთოდების შეფასების და არსებულ მთელ ციკლს და მიუხედავად ამისა, რაციონალური მიდგომების ხდება მოსწავლეს სუბიექტი, ანუ ის, ვინც ტექნოლოგიებს გამოიყენებს. პათეტიკად რომ არ ჩამეთვალოს, ზოგადად სოლო ტაქსონომიაზე გადავარ, ვიცით ახლა სოლო ტაქსონომია რაც არის, რა დონეებსაც მოიყვებს და უცე გოლოგიკურად გაჩდება კითხვა. ანუ სოლო ტაქსონომია როგორ ეხება ტექნოლოგიებთან დაკავშირებულ პრობლემებს, რომელიც თავისი არსით უკავშირდება მოსწავლეთა კოგნიტური უნარების დიაგნოსტირებასო. პასუხი მარტივია და ისევ ჰაიდეგერის სიტყვებს დავესესხები. საფრთხის აღმოჩენის შემდეგ აზროვნება უნდა იყოს წინამძღოლი შემობრუნების პროცესში. სოლო ტაქსონომია კი გახლავთ მოსწავლის კოგნიტური უნარების დიაგნოსტირების საშუალება. რის საფუძველზეც მასწავლებელი
გეგმავს ისეთ საგაკვეთილო აქტიულობას ფორმატ ფორმატებს ვითაც მოსწავლეს გადაიყვანს უფრო მაღალ დონეზე და მოსწავლე შეძლებს თქვას მე შემიძლია და სხვა შეერს ახალი სკოლის მოდელი მთელი არსით ის არის რომ მოსწავლემ შეძლოს შექმნას ხოლო შესაძლებლობები და საკუთარი თავის ერთმანეთ კი ფსიქიკურ კომფორტში უქმნებს და მისცემს შესაძლებლობას იმისას რომ მოსწავლო ენდოს თავის აზრისებს და სტერეოტიპული წარმოდგენების უგულებელ ყოფით გააცნობიეროს აზროვნების მნიშვნელობა. კომპლექსური დავალება, როგორც მის დემონსტრირების საშუალება. ზოგჯერ მე ეგო ძალიან ხშირად ეგოცენტრისთან და უარყოფით კონტექსტში განიხილება ხოლმე, მაგრამ მე გვეს არის ერთგვარი ბალანსი ემოციებისა, იდისა და ასე თქვა ზემე შორის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია კომპლექსური დავალებების შერჩევისას, ну, ერთ-ერთ კონკრეტულ დავალებას მოვიყვან და აი იმ პრობლემასთან დაკავშირებით როგორ მოხდა განფარვა, ასე თქვა. მოკლედ იაკობ გოგებაშვილის მოთხრობა იამნა ნამრაკნა გავიარე და მიუჩნია რომ პერსონაჟი დაეხასიათებინა საერთოდ პერსონაჟის დახასიათება მიმაჩნია ქცევის მოტივში ნაგანი სამყაროს ამოცნობა ყოველთვის მიმაჩნია უმთავრეს დავალებად რადგან ლიტერატურაც განყენებული საგანიკე რა ადამიანცოდნეობაა და სიუჟეტები კი სიტუაციურ ამოცანად უნდა გარდაიქმნას ხო თუ გავითვალისწინებთ იმ გარემოებას რომ ახალი სკოლის მოდელი კომპლექსური დავალების შექმნის მიმარტივებს მე როგორც მასწავლებელი სამუშაოს და მთავაზობს სხვადასხვა ტიპის გაკვეთის. რომელშიც გამერთიანებული იქნება საქნობრივი შემოქმედებითი უნარების საზრისები და გარდა ამისა მექნება საშუალება იმისა, რომ მე გარკვეულწილად შევძლო ასე ვთქვათ, ჩემი შევძლო რომ გარდავქმნეს პროცესზე სწორად წარმოვადგინო უკვე შევკრა ეს როგორც ემოციები და ბავშვებს მივაწოდო სწორად, მაშინ ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესოა თვითონ კომპლექსური დავალებების აზრისი და თვითონ დავალებები მივაწოდე სხვადასხვა ძირითადად სპეისში გადამახსოვრე. მე არ ვიცი ახლა აქ გადავა თუ არა, გადავიდა ეკრანი. უკაცრავად. გამოჩნდა უკაცრავად ეკრანი. სვეი ჩანს, მაგრამ პორტატილები ჯერ. ეხლა გადავიდა. გადავიდა. დიახ, მე ვცდილობ რომ ზოგადად საერთოდ ისეთი ფორმატით მივაწოდო ბავშვებს მასალა, რომელშიც აბსოლუტურად იქნება გამოყენებული ანუ არამხოლოდ ესთეტიკა, არამედ აბსოლუტურად ესეთი ესთეტიკური სილამაზის ახმის და განცდის გარდა ბავშვი ექნება შესაძლებლობა, რომ გაიმარტივოს უთეთები და ყველაფერი აქ იქნება თავმოყრილი. Ну, ვაჩვენე ზოგადად ინტერვიუს სახე. გელა ჩარკვენის ინტერვიუ მივაწოდე, სიყვარულზე იყო მართალია, ახლა ის სხვა გაკვეთილისთვისაც მჭირდებოდა მე ეს აქცენტები, ну აქ დასმულია კითხები ვინს ვამს, ვინ პასუხობს. შემდეგ აი ეს კითხები დავალებები მივაწოდე და ფაქტობრივად ესეც სხვადასხვა კომპლექსური დავალებების ბანკიდან ამოვიღე ეს შეკითხები, მე დიდად ასე უხეშად რომ თქვა არ შემიწუხებია თავი, მზა მასალა იყო ამისა და დავალების ანუ უკუკა კავშირის დროს მე იშვიათად ვაკეთებდი უკავშირს და ძალიან კარგი რამ დამანახა ზოგადად ასეთი ტიპის გაკვეთილმა კომპლექსურმა დავალებებმა, რა მინიშნებას დაიყო რა სტრატეგიები და ერთადერთი კითხვა ჩავადმატე, მოგეწონა თუ არა ეს დავალებები და რატო. რით იყო განპირობებული ის, რომ მე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია მოსწავლემ თავისი ემოციები გამოხატოს ღიად და თავის ემოციებზე ისაუბროს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ემოციური გამოხატვის დროს ბავშვი ყველაზე კარგად წარმოაჩენს თავის თავს და გარდა ამისა თუ უარყოფითი ემოცია აქვს, განმუხტვა ხდება მისი და ყოველ შემთხვევისათვის აგრესია აღარ ეუფლება დავალების შესრულების დროს. აი აქ მოსწავლეებმა ზმირეცი დავალება რომაც უნდა გადმოეგზავნათ ან PowerPoint-ში, ოღონდ აუდიო ვერსია უნდა ყოფილიყო, სადაც რესპონდენტი და კორესპონდენტი თავად იქნებოდნენ და მოსწავლეებმა გადმომიგზავნეს დავალება. პირველ შემთხვევაში ეს ნიკამ გადმომიგზავნა ასეთი დავალება. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ლეკური ოჯახი. ალბათ სათაურიდან გამომდინარე მიყვი. ისმის ალბათ ხმა. ჩვენი გადაცემის ძირითადი სტუმრები იქნებიან ლეკაცემის პირველი სტუმარია ნაიბი. მოგესალმებით ბატონო ნაიბი. მოგესალმებით. როგორ მიდის საქმეები დაღესტანში? დაინახეთ ხო ვიდეო? ხედავთ ალბათ ვიდეოს.
და აქ რისი თქმა მინდოდა რომ ბავშვის გარდასახვა მოხდა ხო როლური თამაშით ბავშვმა ემოციები გამოაჟღონა მოირგო როგორც ნაიბის ემოციები ასევე კორესპონდენტის თავად იყო ემოციები განფარული კი არა უკაცრავად დაფარული კი არისო არამედ განფარული აბსოლუტურად ღიად საუბრობდა რაც თავარია და მნიშვნელოვანია ის გარემოებაც რომ ძალიან გახსნილი იყო და თვითონ დავალების და შესრულების შემდეგ დიდი სიამოვნებას გამოხატავდა ამასთან დაკავშირებით. ხა ძალიან საინტერესოა თიკოს თაკოს დავალება. მან ასეთი სიურპრიზების საღამო გადაცემაც კი მოაწყო. ხა ძალიან რო არ დაგაკავოთ. მოგეთამები, ეს არის შოუს სიურპრიზების საღამო. და მოდით კიდევ ორ ადამიანს მოუწყოთ სიურპრიზი. პირველი ადამიანი, რომელიც ახლა ჩვენ შოუ არის ნაიბი ბატონი. და შემოდის მისი. როგორც ძალები. ანუ შეიძლება რამდენიმე კითხვა არის. აი ახაც ემოციები არის, კითხვებს, რა თქმა უნდა, ნაიბი შინაგან სამყაროს საკუთარს, შინაგან სამყაროს არგებენ და მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ აი აქ არის სიურპრიზი მოგიწყობთ. და სიურპრიზი. შეიძლება კეთო სტუდიაში. აქაც ძალიან საინტერესო იყო ეს დამოკიდებულება, რომ ბავშვები აბსოლუტურად გახსნილები იყვნენ და რა შეძინეს, ზოგადად, მთლიანად საუბრობდნენ იმაზე, მაგრამ თაკუმ თვითონაც აღნიშნა, დავალების პირობა არ შეასრულა გამომდინარე იქიდან, რომ ის არ ყოფილა როგორც კორესპონდენტი, ასევე რესპონდენტი, რადგან ეს აუცილებელი იყო. აქ აუდიოებით, როგორც იცით, ძალიან ბევრი ადამიანი შეკითხა თქვენთან, ამიტომ დღეს კეთო არის შული, იქამდე შული არ ყავდათ. შეგეც ზიად გითხრათ. რიგში მივესალმები მაყურებელს. იცით სიმართლე რომ გითხრათ, ეს არის ძალიან ადგილი შეკითხვა. და ჩემი პასუხი ასე ჟღერს. კეთო, შესაძაც ვიშულეთ, თითქოს ჩვენ დედამიწაზე ახლიდან დავიბადეთ. კეთო, ჩემი და ჩემი ცოლის ცხოვრებაში ძალიან ბევრი რამ შეცვალა. მან დაგვაუსკა ყველაფერი ცუდი. ანუ ხდებით როგორ გარდაიქმნა მოსწავლემ თავისი ხმა, ანუ როგორ გარდაიქმნა კორესპონდენტი და რესპონდენტამდე და მნიშვნელოვანი რა იყო, რა როლი შეასრულა ახალი სკოლის მოდელმა. ყურადღება იყო თუ არა კონცენტრირებული დავალების შესრულებაზე, რაც დეფიციტი წევს ხომ, რა თქმა უნდა იყო. ემოციების გამოხატვა ხდებოდა თუ არა ღიად, აბსოლუტურად ღიად ხდებოდა, თუმცა ახლა იტყვის, რომ სხვა გაკვეთილის პროცესში შეიძლება გამოხდეს ღიადო, მაგრამ რადგან აქ ყველაფერი ჩამოწ წერილია, გაწერილია, კონკრეტიზებულია. მე მასწავლებელს მიმარტივდება უფრო ადვილად შევაფასო და გამიყო ჩემი ნაკლიც, ჩემი გატარებული, ასე თქვათ, აქტივობების ნაკლიც და ღირსებაც. საკუთარ ნაშრომზე საუბარი, გამოცდილების გაზიარება, ხსნის ჩაკეტილობას და რა თქმა უნდა, კომპლექსებსაც თავისთავად, მათ საკუთარი შესაძლებლობების დემონსტრირება მოახდინეს, რაც იყო კიდეც მიზანი და გაუცნობიერებლად ტექნოლოგიების განფარვა მოხდა. ისინი კი არ ჩაიკარნენ ვირტუალურ სივრცეში, არამედ თავად გახდნენ ტექნოლოგიების მომხმარებლები. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ გააცნობიეროს ბავშვმა ზოგადად რაც არის და რაც მთავარი ასეთი ტიპის დავალებები სარკისებრი ნეირონების გააქტიურებას იწვევს, რაც ემპათიას აყალიბებს კიდევ ერთხელ, ეს უნდა ბავშვობიდან მოხდეს და დასასრულს ისე ვიტყვი, რომ აზროვნება უნდა იყოს წინამძღოლი შემოbrunებისა ტექნოლოგიების განფავის მიზნის ამოცნობის პროცესში. შემოbrunება ნიშნავს იმარიალში დაბრუნებას, რომელშიც ყოფნის ჭეშმარიტება ხელული ხდება და საკუთარი მიზნის მისაღწევა შესაძლებელი. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და ველოდები ახლა უკვე თქვენს შეკითხვებს. მადლობა, ქალბატონ ეკატერინეს. თუ კითხვები გაქვთ? ებებს. მადლობა. ჩემი პრეზენტაცია გახლავთ ახალი სკოლის მოდელის. დავიწყო? ახლა ჩემი პრეზენტაცია გახლავთ ახალი სკოლის მოდელის მიდგომები მომავალი მასწავლებლის მომზადებისას. მე გახლავართ უნივერსიტეტის პროფესორი, შესაბამისად ჩემი ძირითადი სამუშაო არეალი არის უნივერსიტეტი, ასევე უკვე სამწლიანი გამოცდილება მაქვს ექსპერტის პოზიციაზე. პირველი ორი წელი ვიყავი 159 სკოლაში თბილისში, ხოლო აი ეს მესამე უკვე საგნობრივად ვარ სამცხე-ჯავახეთის რეგიონში ბორჯომის
ექსპერტი. ეს შესაძლოა იმიტომ თქვი, რომ კარგად ვიცნობ უკვე ახალი სკოლის მოდელის სპეციფიკას და ასევე ძალიან კარგად ვიცი უნივერსიტეტში. და ამ შემთხვევაში ჩემი პრეზენტაცია ეხება 60 კრედიტიანში, 60 კრედიტიანის პროგრამის ფარგლებში სამზადებელ მასწავლებელს რა უნარები უნდა გააჩნდეს, რა ცოდნა და ღირებულებები იმისათვის, რომ ის გამოვიდეს მომზადებული და პასუხობდეს ბაზრის მოთხოვნებს და იმ გლობალურ რეფორმას, რომელიც მიმდინარეობს და ჩვენ გუშინ გავხდით მოწმენი იმ მთელი რიგი გლობალური გარდაქმნებისა, რაც მოაქვს და იმ სიკეთეების, რაც ახლავს ახალი სკოლის მოდელს. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პედაგოგიური პრაქტიკის კომპონენტი, რომელიც არის თანამდები მასწავლებლის მომზადების პროცესში და როგორი უნდა იყოს პედაგოგიური პრაქტიკა, როგორი უნდა იყოს მასში ჩაშენებული ყველა ის მიდგომა, ის კონცეფცია, ის გააზრება და ის წარმოდგენები, რა ჭირდება მომავალ მასწავლებელს. როგორი უნდა ხედავდეს სამიზნეცნებას, მკვიდრ წარმოდგენებს, კომპლექსურ დავალებას, კვანტო კითხვებს იმისათვის, რომ ის მომზადდეს და მიიღოს ის ცოდნა და უნარები, რომელიც აუცილებელია მისი დასაქმებისთვის და სკოლაში შესასვლელად. აი ამ პროცესებში ყველაზე მნიშვნელოვანი არის სააზროვნო პროცესები. ანუ ჩვენ უნდა გავაღრმავოთ ჩვენს კურიკულუმებში არსებული კურსები სააზროვნო პროცესებით იმისათვის, რომ ყველა კურსი საბოლოო პროდუქტი იყოს სინთეზი ცოდნის ამავე კატეგორიის, რაც გულისხმობს დეკლარატიულის, პროცედურულის და პირობისეულის. და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიდგომა და პარადიგმა ახალი სკოლის მოდელის კონცეფციის. აი ამ ყველაფერში შემოდის კონსტრუქტივისტული პარადიგმა, სადაც უნდა მოხდეს გაკვეთილების მომზადება და აქცენტირება უნდა იყოს კონსტრუქტივისტულ პარადიგმაზე, რაც გულისხმობს, რომ კომპლექსური დავალებები უნდა იყოს რეალიზებული, მომზადებული და განხორციელებული იმისათვის, რომ მოსწავლეებში მოხდეს მკვიდრი წარმოდგენის ჩამოყალიბება. და რას გულისხმობს ეს ყველაფერი? რა უნდა იცოდეს სტუდენტმა? იდეებს შორის ლოგიკური კავშირები, შეფასების არგუმენტები, ტიპიური შეცდომების გააზრება, მკვიდრი წარმოდგენების საფუძველზე საკვანძო კითხვები და კომპლექსური დავალებების შექმნა, სისტემატურად გადაჭრის პრობლემები, კონკრეტ სისტემურად დაინახოს და მერე სისტემატურად გადაჭრას ეს პრობლემები, სისტემური და სისტემატური, აი ამის სინთეზი მოახდინოს, გააცნობიეროს კონკრეტული კომპლექსური დავალების არსი და ტრანსფერი, ანუ ვისთვის მჭირდება მე ეს, მაგალითად დიფუზია, რომელსაც წარმოგიდგენ, რა პრაქტიკული დატვირთვა აქვს, სად გამოვიყენებ მე მომავალში როგორც მოსწავლე. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც არის ურთულესი არამარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში, ეს არის გამავითარებელი შეფასება, გამავითარებელი შეფასების არსი და მნიშვნელობა. ეს ყველაფერი ხელს უწყობს სწავლის მოტივაციას. იმისათვის, რომ ამაღლდეს მოსწავლეებში სწავლის მოტივაცია და მე წაღან გითხარით, რომ უკვე სამწლიანი ჩემი გამოცდილება და არაერთი ჩატარებული კვლევა გვიჩვენებს, რომ კომპლექსური დავალებების შეტანით მოსწავლეებში ძალიან მაღლდება მოტივაცია. აი ფიზიკის მაგალითზე მე მოგახსენებთ, როგორ ფიზიკა, რომელიც დიდათ არ არის პოპულარული დღეს, როგორ იზრდება მოსწავლეებში და ერთი სემესტრია უკვე ჩვენი მასწავლებლები ახორციელებენ და ის მოსწავლეებიც კი, რომლებიც არ გამოირჩევნენ მაღალი აკადემიური მოსწრებით, ძალიან დიდი სიხარულით გამოირჩევიან და ერთობიან ამ პროცესებში. ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია, რომ იყოს პრაქტიკის კომპონენტის თანამდები. და ახლა მე წარმოგიდგენთ პრაქტიკის პროცესში, ანუ ჩვენ კურიკულუმში შევიტანეთ ზოგიერთი მიდგომა და ერთ-ერთი ჩემი პრაქტიკანტის მიერ შესრულებულ დავალებას ერთ-ერთ სკოლაში, და ეს გახლავთ უდის პირველი საჯარო სკოლა, სადაც მან განახორციელა, სტუდენტი გახლავთ ელზა ხითარიშვილი, 60 კრედიტიანი პროგრამის ფარგლებში, მან განახორციელა მე-7 კლასში კომპლექსური დავალება და წარმოგიდგენთ აი ამ სტუდენტის და მოსწავლის მიერ ერთობლივად შესრულებულს. მე ხა ძალიან დეტალიზირებულად მაქვს აქ წარმოდგენილი, მაგრამ
შევეცდები რომ ზოგადად წარმოვადგინო. ეს არის სამიზნეცნება მატერია თავისი კვლევით და ფიზიკის ყველა ცნებას ახლავს კვლევა, რა ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ აი საზრდოვნო კოგნიტური უნარები ჩამოუყალიბდეს. ერთ-ერთი თემა გახლავთ ნივთიერების აგებულება და მისი ფიზიკური თვისებები. მოგეხსენებათ კომპლექსური დავალების განხორციელების ეტაპები მოითხოვს ყველა იმ ეტაპს, რაც წარმოდგენილია ელექტრონული ინფორმაციის მოძიება დიფუზიასთან დაკავშირებით თავისი ლინკებით სტატიების. ეს სტატია გახლავთ მასშტაბებელი ჯიზე მოთავსებული არაჩვეულებრივი სტატია. ვიდეო რგოლის მომზადება და ეს ვიდეო რგოლიც გვაქვს და გაჩვენებთ. ცდის ჩატარება, რომელიც დაადასტურებს დიფუზიას სითხეებში და აირად სხეულებში და ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც არის დიფუზიის მოვლენის გააზრება ყოფაცხოვრებაში და შესაბამისად მოვლენების მიზეზ შედაგობრივი ანალიზი. თავისი საკვანტო კითხვებით, რა განსაზღვრავს ნივთიერების აგრეგატულ მდგომარეობას, როგორ შეიძლება ნივთიერების აგებულების შეცვლა, როგორ შეიძლება იყოს ერთი და იგივე, როგორ მდგომარეობა შეიძლება იყოს, როგორ ცელდება სუნი, დიფუზია როგორ ცელდება თხევად ნივთიერებებში, როგორ მოქმედებს ტემპერატურის ცვლილება დიფუზიის სიჩქარეზე. Და ეხლა წარმოგიდგენთ იმ ვიდეო რგოლს, რომელიც მოსწავლემ გადაიღო. Media Hayes. და აი მოსწავლემ გადაიღო, ეხა აღწერს, რას ნიშნავს სუნი, რომ არის სპეციფიკური შეგრძნება ჰაერში მფრინავი არომატული ნივთიერების არსებობისას, ვისი გამოვლენა ხდება ყნოსვის შეგრძნების ქიმიური რეცეპტორების მეშვეობით, დამტვერვისას წერებს და ქარს გადაქვს, როგორც მცენარის თესლი, ისე მისი სურნელი. შემდეგ უკვე იხილავს თხევად ნივთიერებაში მიმდინარე დიფუზიას. ჟანგბადის და ნახშირორჟანგის გავრცელებაზე საუბრობს, სადაც ბევრი ადამიანი ცხოვრობს, გამოიყოფა ნახშირორჟანგი ქალაქებში. ეს კი იმიტომ, რომ საკმარისი სიმწვანე არ არის და ნახშირორჟანგის ოდენობა თითქმის ტოლია ჟანგბადის რაოდენობასთან. ვირუსებზე საუბრობს, რომელიც დღეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანია და აქ ასევე შემოდის კორონას და აი შეგვიძლია უკვე ინტერდისციპლინარული კვლევებიც კი ჩავატაროთ და ინტერდისციპლინარული დავინახოთ მაგალითად კორონა. როგორც ვთქვათ, ვირუსი, ანუ ბიოლოგიის და ფიზიკის კვეთაც და ეს უკვე ინტერდისციპლინარული მიდგომების შემოსვლას უწევს ხელს. უკვე გადავდივართ დიფუზიის სასარგებლო და საზიანო თვისებებზე, რას გულისხმობს დიფუზია აირებში და მოყავს, რა ხდება, სასარგებლო არის აირი, ჟანგბადის უნელები და სხვა, საზიანო რა არის, რომ ეს გახლავთ სიგარეტის გამონაბოლქვი, მანქანების გამონაბოლქვი, რა ხდება და რა პროცესები მიდის სითხეებში, წვენის დამზადების დროს რა ხდება, იგივე წნილის დამზადება როგორ ხდება, რა პროცესებია ოკეანესა და ტოქსიკურ ნივთიერებებში, მყარცხეულებში, რა სამეცნიერო კვლევები შეიძლება გავიხსენოთ და აგერ უკვე ცოცხლად შესრულებული ნამუშევარი, ეს სკანერი გახლავთ, როგორი დიდი ხალისით ასრულებენ მოსწავლები და წარმოდგენილია ეს ნამუშევარი და უკვე შემოდის გამავითარებელი შეფასება. ანუ თქვენ ნახეთ რა გააკეთა მან წარმატებით და ვეუბნებით სტუდენტეობნევა, რომ მარიამ შემ კარგად ფლობ ინფორმაციას მატერიის ნივთიერების აგებულებისა და აგრეგატული მდგომარეობის შესახებ, ატომებისა და მოლეკულების განლაგებას აკავშირებ კონკრეტულ აგრეგატულ მდგომარეობასთან. განაცხოვებ მარტივ და რთულ ნივთიერებებს. იცი, რომ სხვადასხვა აგრეგატულ მდგომარეობაში მოლეკულებს შორის მანძილი განსხვავებულია და სხვადასხვა სისწრაფით მოძრაობენ. სრულყოფილად აყალიბებ მყარდღევად და აირად სხეულის თვისებებს. ასევე PowerPoint-ში მოყავს და ერთადერთი, რასაც მე რაკეთებს, რაც დავალება იყო, მას არ აქვს ჩატარებული ცდა. შესაბამისად
ვაძლევთ ბოლომდე, კარგად არ გავს გააზრებული სითხის და სიჩქარის მყარ მაღალ ტემპერატურაზე გაზდის ფაქტის ამხსნელი მიზეზები. ასევე პრეზენტაციაში ჩვენ ვერ ვნახე დიფუზიასთან დაკავშირებით მოყვანილი მაგალითები ყოფაცხოვრებიდან, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად, მოსწავლე არის მიმართებით დონეზე, ანუ იმისათვის, რომ ის ავიდეს ლოტაქსონობის აბსტრაქტულ დონეზე, მას ვააძლევთ ჩვენ მითითებას. ანუ პირველ ნაწილს აღარ ჩაგიკითხავთ, რაც ძალიან კარგად გააკეთა და ჩანდა. როდესაც ჩვენ ფიდბექს უკუ კავშირს ვაძლევდით, რაც შეეხება იმ ნაწილს, რომელიც არც თუ ისე წარმატებულად გამოუვიდა, ვეუბნებით, არ გაქვს ჩატარებული ცდა, რომელიც დაადასტურებს დიფუზიას სითხეებში და აირაცხეულებში. და სასურველია, რა თქმა უნდა, პოზიტიური უნდა იყოს ეს უკუ კავშირი დიფუზიასთან დაკავშირებით. მოგეყვანა მაგალითები ყოფაცხოვრებიდან, მაგალითად პარფიუმერიის წარმოებისა, სუნამო, დეზადორი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ცხოვრებაში, გემშალა კულინარიაში ამოვლენაზე. ასევე გაგიანალიზებინა დიფუზიის როლი მეტალიზაციის პროცესში, ანუ როგორ ხდება დაფარვა ლითონების და ასე შემდეგ. ასევე კარგი იქნება ვუპასუხოთ კითხვებს, თუ რა მიზნით გამოიყენება მეტალიზაცია, რომელიც ყველას ხვდება ყოველდღიურ ცხოვრებაში, მაგალითად დეკორაციული მიზნით, კოროზიისგან დაცვისგან, დაცვისთვის, სიმტკიცის გასაზრდელად, ცეცხლგამძლეობა და ასე შემდეგ. და საბოლოოდ ვაკეთებთ დასკვნას, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც საშუალებას იძლევა ზუსტადაც დავინახოთ მოსწავლეზე ორიენტირებული სწავლება, გამოკვეთოთ მოსწავლის პროფილი მისი სუსტი და ძლიერი მხარეები და მივცეთ ყველაფერი ის, რომ მისი პროგრესი იყოს თვალსაჩინო და განვითარების დინამიკა იყოს ძალიან ხელშესახები. და დასკვნა გამოიყურება ასეთი სახით: მოსწავლის ნამუშევრის ანალიზისას გამოიკვეთა, რომ ის მიმართები დონეზეა, არ აქვს ჩატარებულიც და სასურველია ნაშრომში დიფუზიასთან დაკავშირებით მოყვანილი იყოს მაგალითები და ეს უკვე ვთქვით. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, უკვე წეღან ვისაუბრე, კოგნიტორი საზრონ უნარების განვითარებაზე და დავინახოს მიზეს შედეგობრიობის ანალიზი, რაც მოსწავლეს მიცემ შესაძლებლობას ლოგიკურად მივიდეს იმ დასკვნამდე, რომ ნივთიერება ნამდვილად შედგება უმცირესი ნაწილაკებისგან და ეს ნაწილაკები მუდმივად მოძრაობენ. და ბოლოს გთავაზობთ გამოყენებელი ლიტერატურას და ასევე აქ გვაქვს ჩვენ USAID-ის და გუშინ ქონდა კალბატონენსის ჩამოყალიბებული არაჩვეულებრივი პრეზენტაცია და მოგეხსენებათ, რომ ასევე ამ მატრიცებს და სასწავლო ერთეულებს უნივერსიტეტებიც აკეთებენ და ჩვენი უნივერსიტეტიც ასევე, როგორც კითხვის, ასევე მათემატიკის მიმართულებით მოამზადა ეს სასწავლო ერთეულები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ახალი სკოლის მოდელის სამომავლო განვითარებისთვის და პერსპექტივისთვის. და ასევე ჩვენ გვაქვს აქ გამოყენებული კრიტიკული აზროვნების ნაწილში USAID-ის და RTI-ის მასალა, რა თქმა უნდა, ახალი სკოლის მოდელის არაჩვეულებრივი მიდგომები და თავისი კონსტრუქტივისტული პარადიგმით და უშუალოდ განხორციელებული პრაქტიკის კომპონენტები. გმადლობთ ყურადღებისთვის და გისმენთ ყურადღებით. თუ გაქვთ კითხვები, მზადვარ გიპასუხოთ. ხოჩაღუთავნა ყველას მიკროფონის უფლებას და ვთხოვოთ მათ ორიოდე სიტყვა, თუ კითხვები გაქვს, თუ არა და შეფასება, თუ გაქვს სურვილი. უნდა ვთქვა, რომ უდიდესი სიამაყით დავასრულე გუშინდელი დღე და დღეს განსაკუთრებული პასუხებსგებლობას ვგრძნობ თქვენთან შეხვედრისას. ჩემი კვლევის მიზანი, რომელიც ამ ეტაპზე განვახორციელ და მინდა წარმოგიდგინოთ, ეს არის ტყიბულის რაიონიდან ჩართულ სკოლებში ეროვნული სასწავლო გეგმების დანერგვისა და განვითარების მიმდინარე პროცესები. ტიპი კვლევისა ეს გახლავთ რაოდენობრივი კვლევა ფორმში შექმნილი ანკეტის საშუალებით, რომელშიდაც მონაწილეობას ღებულობდა მასწავლებელთა და დირექტორთა კორპუსი. იყო ძირითადად გამოყენებული დახურული და ღია ჩაღრმავებული კითხვები. რაოდენობრივად 52 მასწავლებელი და 2 სკოლის დირექტორი იყო ჩართული. როგორც ჩვენთვის კარგად ცნობილია, რეფორმის ამოცანებიდან უნდა განეხორციელებინა მასწავლებელს ბევრი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ,
გზადასაშ აქტივობა და აქედან გამომდინარეც შედგა კითხვები და პირველ ყოვლისა კითხვა დაისვა იქედან იმის მიხედვით რომ მიაჩნდა თუ არა საგანმანათლებლო რეფორმა სკოლაში საჭიროდ და სასიხარულოდ ჩვენ და ეს იყო 94% რომელთაც აღნიშნეს რომ რეფორმის აუცილებლობა მნიშვნელოვანია რაც შეეხება იმ რეფორმის შინაარსობრივ მხარეს და კითხვას რომ ჰქონდა თუ არა მომავალი ახალი სკოლის მოდელის მიერ შემოთავაზებულ მეთოდებსა და მიდგომებს მასწავლებელთა 69% ცალსახად აღნიშნავდა რომ რა თქმა უნდა ჰქონდა თუმცა 27% გახლდათ ის ხალხი ადამიანები რომელთაც ვერ გასცეს ზუსტად არ შეეძლოთ ამის დაბეჭდებითი პასუხი 4% უარს ამბობდა შემოთავაზებულ მეთოდებსა და მიდგომებზე. ბუნებრივია პირველი ამოცანა, რომელიც სკოლებში დავიწყეთ და უნდა განგვეხორციელებინა, როგორც მოგეხსენებათ, ეს იყო კომპლექსური დავალებების დანერგვა ჩვენს საკლასო სივრცეებში და 15% აღმოჩნდა მასწავლებელთა ის ნაწილი, რომელთაც ერთი კომპლექსური მოასწრეს და განახორციელეს, ორი კომპლექსური განახორციელა მასწავლებელთა გამოკითხულ მასწავლებელთა 65%-მა, ხოლო 2-ზე მეტი კომპლექსური 19%-მა процентов. Да, შესაბამისად ამ დანერგვის პროცესში თუ რა შეხედულებები გამოიკვეთა ზოგადად ამ მიდგომების მიმართ, ძალიან საინტერესო პასუხები აღმოჩნდა და შევეცადე რომ მათ შორის ძირითადები წარმომედგინა თქვენ წინაშე. ისინი აღნიშნავდნენ რომ კომპლექსური დავალება იძლევა გონებრივი განვითარების დიდ შესაძლებლობას, არის мотиваციის აღძრელი და სახალისო. სწავლა ხორციელდება კეთებით, ავითარებს კვლევით უნარებს. იძლევა დამოუკიდებლად მოსწავლის განვითარების საშუალებას. ყველა მოსწავლე აქტიურია. ვითარდება მეტყველების მაღალი კულტურა. მორგებულია თანამედროვე გამოწვევებზე, მათ შორის დისტანციურ სწავლებაზე. უზრუნველყოფს ცოდნის ცხოვრებაში ტრანსფერს, მოსწავლე ხდება შემოქმედი და ქმნის პროდუქტს, განსაზღვრულია მოსწავლეთა ასაკობრივ ფსიქოლოგიური ფაქტორები, განსაზღვრულია ასევე მოსწავლეთა ინდივიდუალური შესაძლებლობები და განსაკუთრებით საჭიროების მქონე მოსწავლეთა ინტერესები, მოკლევადიანი მიზნებიდან საფეხურებრივად ხერხდება გრძელვადიან მიზნებზე გადასვლა და შემოსაზღვრულია გრძელვადიანი მიზნები საფეხურის ფარგლებში. თუ ამ ჩამონათვალის სიღრმეს ჩავკვირდებით, ვფიქრობ რომ მასწავლებელთა უმეტესობას ძირითადი პრინციპები კომპლექსური დავალებებისა გაცნობიერებული აქვს და მის სარგებლიანობაზედაც აკეთებენ აქცენტს. რაც ფრიად სასიხარულოა და მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი მხარდამჭერი გუნდის და არა მარტო ჩვენი ზოგადად პროექტის ძალიან დიდი წარმატებაა. ბუნებრივია, როდესაც ხდება კომპლექსური დავალების განხორციელება, სირთულეების გარეშე საკითხი ვერ ჩაივლის და სირთულეს პრაქტიკა უფრო წარმოაჩენს და მასწავლებლების მხრიდან ეს სირთულე გახდათ შემდეგი, რომ კომპლექსური დავალების პრინციპების გაგება მეტნაკლებად გახდა მათთვის სირთულე, ხელისშემშლელი იყო მასწავლებელთა და მოსწავლეთა ნაკლები გამოცდილება ამ მხრივ, ხშირი იყო მშობელთა ისეთი ჩართულობა, რომელიც არაადეკვატური იყო, ზოგადად მშობელთა ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი და სასურველია, მაგრამ არაადეკვატორი ფრიად ართულებს და აფუჭებს საქმეს. რთულდება მოსწავლის მიერ დავალების დამოუკიდებლად შესრულება და ეს ლოგიკური მაწინა ბულიტისა დიდ გამოცდილებას საჭიროებს მასწავლებლის მხრიდან რომ კომპლექსური დავალების განსახორციელებლად ეფექტური მიზნობრივი ეტაპები შეარჩიოს. რთულია ყველა მკვიდრი წარმოდგენის მიხედვით კომპლექსური დავალების შესასრულებლად მისაცემი რეკომენდაციების შემუშავება და შესაბამისი გამოყენება. პრობლემას ქმნის აგრეთვე კომპიუტერული ტექნიკის არასათანადოფლობა მასწავლებლის თუ ზოგჯერ მოსწავლის მხრიდან, ხელისშემშლელი ფაქტორია ინტერნეტის დაბალი ხარისხი და მაღალი ტარიფები და მოსწავლეთა გაუმართავი ტექნიკა. Ну, გამოიკვეთა ეს სირთულეები, ბუნებრივი ამას გამოცდილება სჭირდება, ეს რეალისტურია პრაქტიკული თვალსაზრისით და მე ვფიქრობ, რომ დროთა განმავლობაში მასწავლებელთა ის ძირითადი ნაწილი, რომელიც აღნიშნეთ, რომ ძალიან ასე პერსპექტივით უყურებს შემდგომ განვითარებას, ვფიქრობ, ამ პრობლემებს მეტნაკლებად დაასძლევს. და ჩვენი ერთ-ერთი ამოცანა, როგორც მოგეხსენებათ, გახდათ კომპლექსური დავალების შესაბამისად განმავითარებელი შეფასების ჩამოყალიბება და მიცემა ცალკეული მოსწავლისთვის სოლო ტაქსონომიის მიხედვით და სწორედ აქ დავსვით ამდენად ამ ამოცანის შესატყვისად, თუ რამდენად მნიშვნელოვანი იყო სოლო ტაქსონომიის მიხედვით მოსწავლის შეფასება. საინტერესო ის არის, რომ უაღრესად მნიშვნელოვნება ამ ტაქსონომიის 8%-მა წარმოადგინა. 90% მიიჩნევდა, რომ ეს არის მნიშვნელოვანი, ხოლო
მის მნიშვნელობას უგულებელ ყოფდა 2%. უნდა აღნიშნო ისიც, რომ დირექტორთა შორის, აი ეს ორივე დირექტორი ცალსახად ხას უსვავდა სოლო ტაქსონომის განმავითარებელი შეფასების მნიშვნელობას, როგორც სწავლების სერიოზულ ინსტრუმენტს და აი ეს არის სასიხარულო და კიდევ ერთ იმედს იძლევა იმისა, რომ მას სერიოზული განვითარება ხორცშესხმა ექნება მომავალში. Სირთულეები, რომელიც სოლო ტაქსონომიის გამოყენებისას მათ დაინახეს მასწავლებლებმა, ეს იყო, რომ აღნიშნეს რთულია, შრომატევადია, შეიძლება ფორმალური ხასიათი მიეცეს, დროსა და დიდ ძალისხმევას მოითხოვს, განსაკუთრებით რთულდება მრავალრიცხოვან კლასებში და საინტერესოც იყო ეს პასუხი, რომ ბევრ შემთხვევაში მოსწავლისა და მშობლისათვის არაა მისი მნიშვნელობა გასაგები და ყურადსაღები. Მე ვფიქრობ, რომ ალბათ, როდესაც ჩვენ მშობელთა ჩართულობას გამოვიყენებთ, გავააქტიურებთ მშობლებს ამხრივ, ჩვენ ალბათ დავუსაბუთებთ ამ სოლო ტაქსონომიის განსაკუთრებულ მნიშვნელობას და მათაც ალბათ ისევე ენთუზიაზმით და მნიშვნელოვნობით მიიღებენ ამ ინსტრუმენტის ხარისხსა და გამოყენებას. Კითხვა იმ თვალსაზრისით, თუ რა გზით მიიღეს დავალება, ცოდნა კომპლექსური დავალებებისა თუ სოლო ტაქსონომიისა, გამოიკვეთა შემდეგი სურათი, რომ მათ ცოდნა შეიძინეს 71% თვლიდა, რომ ეს იყო საგნობრივი ექსპერტის დახმარებით, 13%-მა აღნიშნა, რომ კოორდინატორის დახმარებით, ხოლო კოლეგებთან თანამშრომლობით მათ ეს მეცნიერული ცოდნა 15%-მა აღნიშნა, რომ კოლეგების თანამშრომლობით გახდა მათთვის საცნობარი. Ну მეტნაკლებად ბუნებრივია მნიშვნელოვანი საკითხია, რა გზითაც არ უნდა მიიღონ, ფაქტობრივად მაგ მნიშვნელოვანია საკითხი განახორციელონ ეს ცოდნა, გამოიყენონ თავიანთ საკლასო ოთახებში და ამ თვალსაზრისით, როდესაც დავსვით შეკითხვა, თუ რა ტერმინებზე დასჭირდებოდათ მათ კიდევ დამატებითი ინფორმირება, უნდა აღნიშნოთ, რომ აი თემატური მატრიცა, აი მწვანით მონიშნული ჩვენს დიაგრამაზე, აი ამ თვალსაზრისით ისინი ისურვებდნენ კიდევ დამატებითი ინფორმაცია მისცემოდათ. რა შეეხება სკოლის კურიკულუმი, აი ეს ცნება მათთვის მნიშვნელოვანია და ფიქრობენ, რომ მეტი განმარტება სჭირდებათ. ასევე გრძელვადიან და მოკლევადიან მიზნებზე ისურვეს დამატებითი ინფორმაციის მიწოდება. Ну, ჩათვალეს, რომ საკვანძო და თემატური კითხვების განსხვავებულობაც არ იქნებოდა და ასე შემდეგ, თუმცა მე ვფიქრობ, რომ როდესაც დეკემბრის დასაწყისში ეს კოლევა განვახორციელე, ფაქტობრივად იმ ეტაპისთვის მეტნაკლებად ახლად გაცნობილი ჰქონდათ ეს ცნებები და მათთვის მოგვიანებით ასე თუ ისე აუცილებლად მნიშვნელოვნად გაგებული იქნება და მათი ინტერესი დაკმაყოფილდება. კითხვაზე, თუ რა სიხშირით თანამშრომლობთ სკოლაში არსებულ სამუშაო ჯგუფებთან, რომლებსაც როგორც მოგეხსენებათ, კოორდინატორები ხელმძღვანელობენ, თითქმის ყოველთვის აღნიშნავდა 50%. ყოველთვის 46% და არ თანამშრომლობ ამბობს 4%. Ну, ამ თვალსაზრისით არც თუ ისე ცუდი სურათია, თუმცა ალბათ ის 4% სკეპტიკური განწყობის მასწავლებლები არიან და ვფიქრობ, რომ მეტი გააქტიურება მართებს როგორც სამუშაო ჯგუფს სკოლებში და ისე ზოგადად ჩვენს მხარდამჭერ გუნდს. შეკითხვაზე, თუ როგორ შეაფასებდით დირექტორის მხარდაჭერას რეფორმის მსვლელობაში, 60% აღნიშნავს, რომ ყოველთვის დირექტორი არის ჩემთვის სტიმულის მომცემი. მეხმარება როცა მიუმართა აღნიშნავს 18% და არ მეხმარება აღნიშნავს 2%. რაც შეეხება იმას, რომ 83% გამოკითხულთა ფიქრობს, რომ საჭიროა ტექნოლოგიების უკეთფლობა, 35%-მა აღნიშნა, რომ კომპლექსური დავალებისას გამოიყენა რესურსები და ბევრი საინტერესო გზავნილი შეუთვალეს ჩვენს პროექტის ავტორებს. მათ ისურვეს, რომ ავტორებთან შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა და მადლობა ძირითადად საერთო თვალსაზრისით მშობელთა ჩართულობის გაზრდა მოითხოვეს და ეროვნული სასწავლო გეგმის ამ რეფორმის შემოთავაზების ისთვის მადლობა გამოთქვეს. დირექტორთა შეხვედრისას გამოიკვეთა, რომ მნიშვნელოვანი იქნებოდა სხვა ქვეყნის გამოცდილების გაზიარება, ტექნოლოგიების გაუმჯობესება და საზოგადოებრივი დაკვეთის გათვალისწინება. თუ როგორ გესახებათ მომავალი, ისინი ფიქრობდნენ, რომ თემის ჩართულობა აუცილებელია, მონიტორინგი და მრავალმხრივი ხარდაჭერა უნდა გაგრძელდეს, შეიქმნას ძალიან მნიშვნელოვანი სახელმძღვანელოები და რესურსები, გაძლიერდეს ონლაინ სწავლების მეთოდიკის შეთავაზება მასწავლებლებისათვის და რა თქმა უნდა, თანმიმდევრული და კონსტრუქტიულ თანამშრომლობაზე იქნეს რეფორმის უწყვეტობა დამყარებული. საერთო თვალსაზრისით მასწავლებელთა და დირექტორთა შეხედულებები მიმდინარე რეფორმის მიმართ იყო ძალიან საინტერესო და დადებითი და ვფიქრობ, ჩემი თვალსაზრისით ამ რეფორმას აქვს მომავალი. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის და გისურვებთ წარმატებებს.
Madloba shen Nata. Ame chagirtavt mikrofonebs qolas. Da velodebit kvens kitkhvebs Natkalbato Natostan. Visats gaqt kitkhva shegizlat chartot mikrofoni da upasqvot. Daitsqeb chaqeras da mets daitsqeb tsadgenas da daitsqa. Kidev ertkhel mogesalmebit. Me gakhlavart eronuli sasalo sasqolo sasalo gegnis danerguisa da ganitarebis koordinatori Kalbatani Kokuashvili. Chemi tema sheh skolebshi spetsmasstavlobebsa da sakmismasstavlobebs shoris gamoqvetil urt. Როდესაც კომპლექსური დავალების ადაპტირების დროს რა სირთულეები წამოიჭრა და რა გადაჭრის გზები მოგებნეს მასწავლებლებმა თავად სკოლებში. ჩემი ესე ვთქვათ ეფუძნება თავად სპეციალურ მასწავლებლების გამოკითხვას და მათთან მქონდა გაგზავნილი გარკვეული კითხვარი 11 კითხვისგან და ამ კითხვიდან გამომდინარე მიღებული პასუხები განმაზოგადე როგორც ესეთი და საერთო ფონი წარმოგიდგინეთ ეში დავეცდები რომ ამომწურავად ვისაუბრო ამ ყველაფერზე. ძირითადი პრობლემა რაც კომუნიკაციის პრობლემა და ვეცდები რომ ამ ის პრობლემის შესახებ გესაუბროთ. თავდაპირველად მინდა განზოგადებული შემთხვევა წარმოგიდგინოთ. მაგალითად კლასში არის 8 მოსწავლე და ამ 8 მოსწავლიდან 3 არის სპეციალური საჭიროების მოსწავლე, როდესაც მასწავლებელმა გადაწყვიტა, კომპლექსური დავალების განხორციელება ამ კლასში, ერთი შეხედვით სამი მოსწავლეს ერთნაირი შესაძლებლობები ჰქონდა და ამიტომ აღარ განიხილა ინდივიდუალურად მათი შესაძლებლობები და ეს ჩვენი კომპლექსური დავალება რაოდენობრივად ის შეამცირა, მაგრამ პრობლემა იყო რა, ამ სამი მოსწავლედან მხოლოდ ერთმა შეძლო ამ დავალების განხორციელება რეალურად და ის ორი მოსწავლე დარჩა შექმნილი პროდუქტის გარეშე. ეს გამოწვია სწორედ იმან, რომ მათ არ განიხილეს ინდივიდუალური შესაძლებლობები თუ რა ჰქონდათ მათ და განაზოგადეს სამივე შესაძლებლობა და ერთ ჭრილში ჩამოაყალიბეს. როდესაც სამასწავლებლოში შედიხართ, ხშირად ხდება ხოლმე კოლეგებს შორის საუბარი და ესეთი საუბრის ეპიზოდი მინდა წარმოგიდგინოთ ამ პატარა დიალოგებით, მაგალითად, როდესაც საგნის მასწავლებელი ეუბნება სპეციალურ მასწავლებელს, რომ გთხოვთ დამიწეროთ ადაპტირებული დავალება კომპლექსური დავალების მიხედვით. თქვათ, ადაპტირების პროცესი მომეწონა და მე შინოდა თავიდან, მაგრამ კმაყოფილი დავრჩი საბოლოო ჯამში მუშაობით. ასეთი კომენტარის შემდეგ მოდის ხოლმე, რომ გაგვიზიარე აბა გამოცდილება, როგორი იყო ეს მუშაობის პროცესი და ზოგიერთ მასწავლებელს ეშინია ამ ყველაფრის საგნის მასწავლებელს, ცდილობს აირიდოს თავიდან ეს პროცესი და ისეთი კლასი შეარჩიოს, სადაც მოსწავლე არ არის და ისეთ კლასში ჩაატაროს ხოლმე ეს კომპლექსური დავალება. მე ვფიქრობ, რომ ეს არასწორი მიდგომა ამ მხრივ, იმიტომ რომ ჩვენი სირთულეები უნდა დავძლიოთ თუ რაიმე გამოიკვეთება ამ პროცესში. ჩემი პირველი კითხვა იყო, როგორ იყო სასკოლო გარემო ახალი სკოლის მოდელამდე და როგორია ახლა. მათი პასუხებიდან გამოჩნდა, რომ მანამდე იყო სტრუქტურირებული გარემო სკოლაში შეფასებობდა ბლუმის ტაქსონომიით და არ იყო კომპლექსური დავალებები, რაც ესე მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ხოლო ახლა ხდება კომპლექსური დავალებით მუშაობა, რაც ორიენტირებულია მოსწავლის შესაძლებლობებზე, ხდება მასალის სიღრმისეული შესწავლა და ათვისება, ასევე შეფასება შეიცვალა და ხდება სოლო ტაქსონომიის მიხედვით, ბავშვის ინდივიდუალურ შესაძლებლობებიდან გამომდინარე და მასწავლელი თავად ირჩევს თემას, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და არ არის აუცილებელი, რომ მიუყვეთ და წიგში არსებული ყველა თემა აუცილებლად უნდა გავიაროთ. ასევე ეს ყველაფერი არ არის შეზღუდული დროში. კომპლექსური დავალება გვაძლევს დროის ლიმიტს, რომელიც შეგვიძლია გავწელოთ ჩვენ გავანაწილოთ ისე როგორც ჩვენ მიგვაჩნია თემისთვის აუცილებლად. შემდეგი კითხვა იყო მოლოდინების სახებ, რა მოლოდინები ჰქონდათ ახალი სკოლის მოდელთან დაკავშირებით, რამდენად გამართლდა მათი მოლოდინები. მათი პირველი ესე ვთქვათ პასუხი იყო სიახლეების გაცნობა, ეძებდნენ
და საინტერესო სიახლეების მოლოდინი ჰქონდათ კომპლექსური დავალების გაგების შემდეგ მისი არსის და შინაარსის შესწავლა უნდათ და გაცნობა ამ ყველაფრის და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო სპეცმასწავლებლებისთვის ეს იყო სასწავლო მასალის საფუძვლიანი დამუშავება და მოსწავლეებზე მაქსიმალურად მორგება რადგან იმანამდე ეს ყველაფერი არ ხდებოდა და ძირითად შემთხვევაში უნდა ვთქვათ და რეალობა ის არის რომ ხშირ შემთხვევაში კლასიდან მოსწავლე გაჰყავს სპეცმასწავლებელს და არ ხდება კლასთან ერთად მათი ადაპტირება. სოდნის კატეგორიები შემოვიდა როგორც უკვე ახსენეთ და სოლო ტაქსონომია ეს იყო სიახლე მოლოდინებისგან განსხვავებით დაინახეს. მიზნებზე და გეგმებზე მათი თანამშრომლობის დაწყების დროს მათი პასუხი იყო რომ სასწავლის საჭირო ყველა პირობა ყოფილიყო და მოსწავლისთვის ხელშესაწყობი ყოფილიყო ეს ყველაფერი და კომპლექსური დავალების იქით არ დარჩენილიყვნენ სპეცმასწავლებლები. სრულ ყოფილად შეესწავლათ კომპლექსური დავალება და ის დაენერგათ პრაქტიკაში პედაგოგებთან ერთად, ისე რომ მათი თანამშრომლობა ყოფილიყო ძირითადი მიზანი ამ კომპლექსური დავალების ადაპტირების დროს და სასწავლო მასალის გამარტივება, ისე რომ მიწოდებულის დროს ინფორმაცია ყოფილიყო პრაქტიკული, გასაგები, ადვილად მისაღები ამ სპეციალურ საჭიროების მქონე დუოთ ახმადი რაც მთავარია. ყველაზე მეტად იმან გამახარა რომ ეს მოლოდინები როგორც ყველამ ეს ერთხმად აღიარა რომ გამართლდა მათი მოლოდინები რასაც ელოდნენ ჩვენიდან. მოგიყვებით თქვენი გამოცდილი მოგვიყვებით თქვენი გამოცდილების შესახებ ეს იყო მშობლებთან წარმატებული თანამშრომლობის მაგალითი ვთქვათ და ყველა მერთხმად აღიარა რომ მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში ბავშვთან ერთად მშობელი იყოს ჩართული სასწავლო პროცესში აქტიურად იმიტომ რომ უფრო ადვილია მათთვის შედეგის მიღება დავალების პირობის გაცნობისას უფრო მარტივია მათთვის როდესაც მშობელიც იზიარებს ამ დავალების პირობას და მშობელი ერთვება უკვე და ცნობს ბავშვს ამ დავალების შესახებ და შემდეგი ეს ყველაფერი იყო დისტანციური მუშაობის დროს რთული მისაღწევი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მათი ასე ვთქვათ საჭიროებები საზღულია იმით რომ რთულია დასვა კომპიუტერთან და გააჩერო, მაგრამ ეს ყველაფერი მშობლებთან ერთად სპეცმასწავლებლებმა მოახერხეს და დაძლიეს უფრო კარგად ვიდრე ცალსაკე მუშაობით. კომპლექსური დავალების ადაპტირების დროს პრობლემები წარმოიშვა. პირველში ეს იყო ონლაინ სწავლის დროს ტექნიკური პრობლემები, მაგალითად ინტერნეტი, კომპიუტერი, უნარჩვევები, რომლებიც ხშირ შემთხვევაში არ ქონდათ ბავშვებს, ხშირ შემთხვევაში არის რომ მშობელსაც უჭირს ამ ყველაფერთან გამკლავება. ასევე იყო საგაკვეთილო დროის ორგანიზება, ეს პრობლემა, იმიტომ რომ შემცირდეს გაკვეთილები საგრძნობლად და მასწავლებლებს აღარ ყოფნიდათ დრო იმისთვის, რომ ის მასალა რაც ჰქონდათ განსაზღვრული იმ გაკვეთილისთვის, თქვა და აეთვისებინათ, ანუ აიხსნათ ბავშვები, მათაც აეთვისებინათ ეს ყველაფერი. ყველაზე უფრო მთული და მნიშვნელოვანი რაც იყო სასწავლო მასწავლებლების ჩართვა ამ საგაკვეთილო პროცესში. ეს ყველაფერი გაურთულდათ მასწავლებლებს და როგორ მოგვარდა ეს ყველაფერი სპეციალურ მასწავლებლებსა და სანის მასწავლებლების ურთიერთთანამშრომლობით, როდესაც ეს ადაპტირება მოხდა დავალების და გაადვილება მათთვის, უკვე სასწავლო მასწავლებლების ჩართვაც კომპლექსური დავალების შესრულების დროს ადვილი გახდა ამ პროცესში და მათი მართვაც უფრო შესაძლებელი სხვა გაკვეთილებისგან განსხვავებით. თქვენი აზრით რა არის მთავარი გამოწვევა სპეციალურ მასწავლებლებს და საგნის მასწავლებელთა თანამშრომლობის დროს? ეს იყო მომდევნო კითხვა და როგორ უნდა შეძლონ ეფექტური კომუნიკაცია სპეციალურმა და საგნის მასწავლებელმა. პრობლემები რაც ჩამოთვალეს ეს იყო რომ ერთობლივად არ გეგმავდნენ კომპლექსურ დავალებას, არ ითვალისწინებდნენ ინტერესებს სპეციალურ საჭიროების მქონე ბავშვებისას საგნის მასწავლებლები, ხშირ შემთხვევაში თავად გაცლავდნენ ამ კომპლექსურ დავალებას უკვე ადაპტირებისთვის სპეცმასწავლებლებს და ეს მათ ფულებს წარმოადგენდა მათთვის. საჭირო იყო უფრო მეტი ყურადღების გამახვილება არა მხოლოდ კარგი კომპლექსური დავალების შექმნაზე, არამედ ამ დავალების მიზნების შესრულებაზე, რაც მას ჰქონდა და საბოლოოდ რაც უნდა მიიღო მასწავლებელს მოსწავლისგან და ეს ფორმალური სახე არ უნდა ყოფილიყო მხოლოდ მითუმეტეს სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებისთვის და კომუნიკაცია ყველაზე მნიშვნელოვანი საგნის მასწავლებელსა და სპეცმასწავლებლებს შორის, რაც უნდა იყოს უმაღლეს დონეზე აყვანილი ალბათ
და სწორედ ეს მიაჩნიათ ამ პრობლემის გადაჭრის გზად, რომ ურთიერთ თანამშრომლობა იყოს ამ ორ მასწავლებელ შორის და არა ინდივიდუალურად ცალ-ცალკე იმუშაოს ორივე. როგორ გეხმარებათ ადმინისტრაცია გამოკვეთილი პრობლემების დაძლევაში? ეს პირველ რიგში კომუნიკაცია უნდა იყოს, როგორც ხშირად ვახსენებ ხოლმე ამ სიტყვას, იმიტომ რომ ძირითადი პრობლემა სწორედ ეს არის მათი. Მშობლებთან კომუნიკაციაც ასევე და ონლაინ სწავლების დროს ეს სირთულეები, რაც არის თუნდაც ტექნოლოგიური კუთხით ამ ყველაფრის დაძლევა, ში როგორ ეხმარება ვთქვათ სკოლა, როგორ მათ ინდივიდუალურ შეხვედრებს, ჯგუფურ შეხვედრებს, იქნება ეს საჭირო გამომდინარე თავიანთი კომპიუტერული უნარების გადამზადება ვთქვათ, ან ჯგუფური შეხვედრების დროს იმ პრობლემების განხილვა, რაც ამ ყველაფერს თან ახლდა. ერთი სამუშაო დღის აღწერა, როგორ გეგმავენ ამ კომპლექსურ დავალების ადაპტირების პროცესს, პირველ რიგში სპეციალური მასწავლებელი ეცნობა დავალების, რომ სამწუხაროდ ერთობლივად შექმნილი არ იყო ხოლმე ეს ხშირშაში ეს დავალება და შემდეგ უწევდა ახლიდან გაცნობას მოსწავლის საჭიროების, ინდივიდუალურ საჭიროებების შესახებ, რომ ადაპტირება ყოფილიყო სწორედ ამის როგორ პირდაპირ. მოსწავლებელი შეადგენს კომპლექსურ დავალებას, დავალების და მოსწავლის საგნის მასწავლებელმა სპეცმასწავლებელთან ერთად უნდა გაამარტიოს ეს დავალება, ანუ ერთად უნდა მოხდეს ეს პროცესი და არა ცალ-ცალკე. გაითვალისწინონ მოსწავლის შესაძლებლობები ინდივიდუალურად და არა ვთქვათ განზოგადებულად, როგორც ჩემს ზემოთ მოხსენებულ შემთხვევაში იყო, და დაგეგმონ საჭირო აქტივობები ამ ყველაფრის შესასრულებლად. მუშაობის პროცესში მათი მოტივაცია მოსწავლების მიმართ იყო სასწავლო პროცესში თვალსაჩინო მასალის გამოყენება და მათი გახალისება, სპეციალურ საჭიროების მქონე მოსწავლებს აღფრთოვანება სჭირდებათ, სხვადასხვა თვალსაჩინოები, თქვათ მოსმენის გარდა კიდევ კომუნიკაციის თვალსაზრისით ხედველობითი თვალსაჩინოება ჭირდებათ, რომ უკეთ გაიგონეს პროცესი და უკეთ მოისმინონ, და მცირე კი მაშინვე დაუყოვნებლი უიეცეთ განმავითარებელი კომენტარი, რომელიც მისცემს ბავშვს, ესე ვთქვათ, მოტივაციას აუმაღლებს მას. საკუთარი, ანუ შინაგანი მოტივაცია შეეხება მასწავლებელს, მათ ეს იყოს შინაგანი და გარეგანი მოტივაცია დასახული მიზნების მისაღწევად, და ეს შეიძლება იყოს შინაგანი მოტივაცია, ვთქვათ, უკეთესი საკუთარი პროფესიის გაღრმავება, წინ წასვლა, გაზრდა და გარეგანი მოტივაცია, ნუ დღესდღეობით სამწუხაროდ ყველაფერი ასეთვისე ხელფასთან და თანხებთან მიდის. თქვენი აზრით რა უნდა შეიცვალოს სასკოლო გარემოში და რატომ? ცოტა გამიგრძელდა მოხსენება. ტექნიკური უნარჩვევებს, ხელმისაწვდომობას და გაღრმავებას ასახელებენ პირველ რიგში, რადგან ონლაინ სწავლების დროს ეს ყველაზე მნიშვნელოვანი გახდა სამწუხაროდ. უნდა გამახვილდეს არაფორმ ზე მეტი ყურადღება, არამედ იმაზე, რამდენად არის ბავშვებისთვის საწყობი სწორედ ეს სრულფასოვანი სწავლება. უნდა იყოს მეტი კომუნიკაცია მასწავლებელსა და საგნის მასწავლებელსა და სპეცმასწავლებელს შორის, და ტრენინგები სსმ მოსწავლეებთან მუშაობის შესახებ უფრო უკეთესი იქნებოდა. სულ ეს იყო ჩემი მოხსენება. მადლობას მოგახსენებთ დღებისთვის. ჩაგირთავთ ხმის ფუნქციას და კითხვების შემთხვევაში მზად ვარ გიპასუხოთ. შეგიძლიათ ჩართოთ მიკროფონები. მე კომენტარს გავაკეთებ თუ შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა არაჩვეულებრივი პრეზენტაციისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი და მოწყვლადი ჯგუფია სპეციალურ საგანთო საჭიროებს მქონე მოსწავლეები. მე მაინტერესებს, რამდენი ყავდათ, რამდენი მოსწავლე, რაოდენობა? ნეშა, მოგესალმებით. მე ვარ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელი ხაური საჯარო სკოლის დირექტორი და პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს, რადგან მომეცა საშუალება, როგორც არაჩართულ სკოლას მიმეღო მონაწილეობა ამ სიახლეების გაცნობაში, რომელსაც ახალი სკოლის მოდელის ტრენინგები იძლეოდა. და ახლახანს გავიგე ის სასიამოვნო ინფორმაცია, რომ უკვე შეუერთდი ჩართული სკოლების რიგს, სადაც იწება ახალი გამოწვევა და დღევანდელი ჩემი თემის სათაურიც ანალოგიურია. ახალი სკოლის მოდელი, ახალი გამოწვევები, მოტივაციის ასამაღლებლად.
ჩემს სკოლაში 4 წამყვანი მასწავლებელია, რომელთაგან 2 მასაბუნებისმეტყველო საგნის პედაგოგმა მიიღო მონაწილეობა საგნობრივი ექსპერტების შესარჩევ კონკურსში და ისინი ჩართული აღმოჩნდნენ ამ პროცესებში. არსებული ინფორმაციიდან გამომდინარე, სურვილი გაჩნდა სკოლა ჩართულიყო ამ ახალ წამოწყებაში და ამას სკოლის პედაგოგების მზაობამაც შეუწყო ხელი. ლიხაურის საჯარო სკოლა ჩაებო სასწავლო ტრენინგებში როგორც არა ჩართული. და ეს ჩემი, როგორც სკოლის ხელმძღვანელის ძალიან დიდი პრიორიტეტი იყო, რადგან ახალი სკოლის მოდელი უკვე ინერგება საქართველოს საჯარო სკოლებში. ეს არის ახალი გამოწვევა, რომლითაც შესაძლებლობა ეძლევა სკოლას იყოს წარმატებული, ეფუძნება პიროვნებაზე ორიენტირებულ ხედვას, ააქტიურებს მოსწავლეთა ინტერესებს და პრიორიტეტებს. ხდება სკოლა ხდება მოსწავლის შემოქმედებითი აზროვნების ასპარეზი. ახალი სკოლის მოდელი სასკოლო ოთახიდან დაწყებული პროექტია. და მაინც რა არის ჩემთვის ახალი სკოლის მოდელი? ეს არის ახალი გამოწვევა, რომლის მიღება და გააზრება სასკოლო ცხოვრებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია. ხშირად მიკითხავ საკუთარი თავისთვის ახალი სკოლის მოდელზე გადართვა, ახალი ტერმინოლოგიით სწავლა სწავლების გზაზე სვლა. შევძლებ კი? ვფიქრობ, რომ ნაწილობრივ კი, რადგან ძალიან ძნელი იყო პანდემიის ფონზე სწავლების ეფექტურად წარმართვა, ვებინარების მოსმენა და მოკლე დროში ამდენი ინფორმაციის დატევა. თავიდან სოლო ტაქსონომიაზე მუშაობა ძალიან რთული მეგონა. ყველაფერი თანდათან დალაგდა და ვფიქრობ, რომ მართლაც ახალი გზა გაიხსნა შემოქმედებითი უნარების გასავითარებლად. სკოლის გუნდი, მიუხედავად დისტანციური სწავლებისა, ამ ტრენინგებმა უფრო აქტიური გახადა. სხვადასხვა კათედრის წევრები ერთმანეთს უზიარებდნენ ახალი სკოლის მოდელის მიდგომების შესახებ ინფორმაციებს, თუ რა გაიგეს მათ ახალი და განსხვავებული, როგორია მათი მიდგომა კონკრეტულ დავალებასთან მიმართებით. რადგან სხვადასხვა საგნის პედაგოგებმა დაიწყეს კლასის საჭიროებიდან და კონკრეტულ მოსწავლეზე მორგებული დავალებების შექმნა, ერთმანეთს უზიარებდნენ მიღებულ შედეგს. ეს უკვე სასკოლო ცხოვრებას, მიუხედავად დისტანციისა, აქტიურს ხდის. მასწავლებლებს გაუჩნდათ სურვილი ერთმანეთის გაკვეთილებზე დასწრების. ეს კი სკოლის განვითარების ძალიან დიდი შანსია. ესე იგი, ძირითადი სიძნელეები გადავლახე და მაინც როგორ შევაფასებდი ჩემს მუშაობას ახალი სკოლის მოდელის განხორციელებამდე? სკოლაში ყოველთვის ხდებოდა საგაკვეთილო პროცესებზე დაკვირვება, შემდგომ მათი ანალიზი, რამაც უნდა მიგვიყვანოს სწორ დასკვნებამდე. სად დგას სკოლა, რა არის გამოსასწორებელი და რა გჭირდება მიზნის მისაღწევად? ახალი სკოლის მოდელის ტრენინგმა მომცა საშუალება, როგორც სკოლის დირექტორს გამეკეთებინა ანალიზი, სად ვიდექი და ამ ახალი მიდგომებით რის გამოსწორებას შევძლებდი. მართლა გულწრფელი ვარ იმაში, რომ შიში პირველი დაძლეულია და ყველაზე მეტად მაინც რა მომეწონა ამ მოდელის. ის, რაც თავიდან ყველაზე საძნელო საქმე მეგონა, ეს იყო სოლო ტაქსონომია. მაგრამ ახლა ვფიქრობ, რომ ბავშვის განვითარებისა და წარმატებული სვლისთვის განმავითარებელი შეფასება აუცილებელია, რაც მეც მეხმარება უკეთ შევაფასო ჩემი მუშაობა, თუ რამდენად ეფექტურია ჩემი დავალებები მოსწავლის განვითარებისათვის. ახალი სკოლის მოდელმა მე როგორც დირექტორს დამანახა, თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს სასკოლო გეგმას. იქ ზუსტად ჩანს ამ შეფასების საფუძველზე რა არის სკოლის პრიორიტეტი და რა საკვლევას საჭიროებს ის, სად არის სუსტი და სად მაღალ დონეზე ცხოვრება. მინდა წარმოგიდგინოთ ერთი სლაიდი, რომელიც ერთი საპრეზენტაციო სლაიდი, რომელიც ერთი კლასის ბაზაზე ჩატარებული კვლევის დიაგრამას გამოსახავს. რომ აი მოსწავლეების ჩავატარე პატარა გამოკითხვა, რომ დავალების წერა მეზარებოდა და დავალების წერა მიხარია, კომპლექსური დავალების წერა მიხარია. ამ დიაგრამაზე კარგად არის მოცემული, თუ როგორ გაიზარდა მათი მდგომარეობა, რომ თითქმის 80% მოსწავლეებისა უფრო თავდაჯერებული გახდა ამ დავალების შესრულების შემდეგ. ხოლო მე ამის შემდგომ ჩავატარეთ ერთი ამ დიაგრამას, ახლა გამოცემოს საერთოდ მდგომარეობა. ასევე მინდა პატარა მინი კვლევის ანგარიში ერთი კლასის ბაზაზე ჩატარებული მოგახსენო. ცოტავანი დიაგრამაზე წარმოდგენილი მაქვს ეს პატარა კვლევა, რომ იყო თუ არა გაკვეთილები ბავშვებისთვის საინტერესო, რამდენად რთულია ეს საგაკვეთილო მასალა, რომ არიან თუ არა მოსწავლეები ჩართული სასწავლო რესურსის შექმნაში, რამდენად იცნობენ შეფასების ინსტრუმენტებს და დავალებები არის თუ არა მათთვის სხვადასხვა ტიპის დავალებები, რომლებსაც მოსწავლეებს ვაძლევთ, არის თუ არა სხვადასხვა ტიპის და აქვს თუ არა ბავშვებს ახალისება. ამ კითხვების დასმის შემდეგ დავიწყე პატარა ექსპერიმენტის ჩატარება. ეს დაახლოებით 4 კვირის განმავლობაში გაგრძელდა და მოსწავლეებთან 4 კვირის განმავლობაში მინდოდა მემუშავა არატრადიციული მეთოდებით.
და კვლევის დასასრულს ისევ ჩამეტარებინა გამოკითხვა, რომელიც მომცემდა საშუალებას დამედგინა, რამდენად გაამართლა და განხორციელებულმა ინტერვენციებმა. თუ მოსწავლეთა მოტივაცია შეიცვლებოდა და შესაბამისად მათი აკადემიური დონე ნაწილობრივ მაინც ამაღლდებოდა, მაშინ ვიტყოდი, რომ ჩემს შრომას ფუჭა დარჩაულია. მოსწავლეების დახმარებით მათ მიერ მოპოვებული მასალის საფუძველზე ვაკეთებდის საინტერესო პრეზენტაციებს. მოსწავლეებს ძალიან ეამაყებოდათ თავიანთი ნამუშევრების გაზიარება თანაკლასელებისთვის. ამით მათ ეზრდებოდათ ინტერესი ასახსნელი მასალის მიმართ და თვალსაჩინოებიდან გამომდინარე მოძიებულ მასალასთან დაკავშირებული ინფორმაციის გაცნობა მათ ინტერეს უფრო ააქტიურებდა. მოსწავლეებს გაკვეთილის დასაწყისშივე ვაცნობდი შეფასების ინსტრუმენტებს. გაკვეთილის ყოველი აქტივობის ბოლოს კი ვაძლევდი უკუკავშირს და გაკვეთილს ვასრულებდი შეფასებით. მათ მოძიებული ინფორმაციის არსებული ცოდნის შესაბამისად ვაძლევდი დავალებას, რაც უფრო მეტად იწვევდა მათი ინტერესის სფეროს გაფართოებას. მოსწავლეთა მოტივაციის ამაღლება ბევრ მნიშვნელოვან პრობლემას მოაგვარებს და ამით მათ შორის ხელშეუწყობს სწავლების ხარისხის ამაღლებას და მოხდება წარმატებული მოსწავლეების ცოდნის რეალიზება. ანუ ამ პატარა მინიკვლევა, რომელიც ერთი კლასის ბაზაზე გავაკეთე, საკმაოდ კარგი შედეგი მომცადა, ამას ასვეტოვანი დიაგრამაც გამოხატავს. ასევე მინ გავაკეთე ერთი პატარა გამოკითხვა ერთ-ერთ კოლეგასთან, რომლის ძირითადი საკვანძო შეკითხვა იწყებოდა ასე: რა იცვლება და რა არ იცვლება სკოლაში? ახალი სკოლის მოდელთან დაკავშირებით იყო ეს ინტერვიუ და რამაც მომცა საშუალება ანალიზი გამეკეთებინა. რა თქმა უნდა, მთლიანად ვერ წავიკითხავ ამ ინტერვიუს, მაგრამ მინდა რამდენიმე პატარა ამონარიდი წაგიკითხოთ. რომ პირველი რამდენ 20 კითხვა იყო დაახლოებით და ამ 20 კითხვიდან ერთ 4-ს გაგიზიარებთ, რომ გაიხსენეთ კოლეგებთან ურთიერთობის მაგალითები, პრობლემური кейსები და თანამშრომლობა. ინტერვიუ ავიღე ერთ-ერთი მასწავლებლიდან და ეს არ არის, ვთქვათ, მასწავლებლისგან და ეს არისო, ვთქვათ, ადმინისტრაციის წარმომადგენელი. ყველაზე დიდი პრობლემა იყო ის ეს მასწავლებელთან ურთიერთობა, რომელიც ვერ იღებს სიახლეებს. ასეთი მასწავლებლისთვის ყოველთვის უკეთესია ძველი მეთოდიკაც, სახელმძღვანელოც და ზოგადად ყველაფერი, რომ ძველი ყოველთვის ყველაფერი კარგი იყო. და ყველაზე რთულად საურთიერთობო იყო ასეთი მასწავლებელიო, მისი პასუხი ასე მომცა პასუხი. თქვენი აზრით, რა არის მთავარი გამოწვევა მოსწავლესთან ურთიერთობაში, რომ მასწავლებელი უნდა იყოს აუცილებლად მოსწავლის თანაზიარი და მისი ცოდნის ამღიარებელი. ანუ აღიარება ყოველა საკში ძალიან კარგია. თქვენ რას შეცვლიდით მეთქი რო ვკითხე? მისი პასუხი ერთ ცალსახოვანი იყო: შევცვლიდი შეფასების სისტემას, გადავიდოდი უნიშნო სწავლებას და ვიქნებოდი პროცესზე ორიენტირებული და არა შედეგზეო. რა არის ის, რაც სასკოლო გარემოში უნდა შეიცვალოს და რომის ეს არის სწავლის მიმართ დამოკიდებულება, სადაც მოსწავლემ უნდა მიიღოს ზოგადი განათლება. და ვკითხე, რომ თქვენ რომ სკოლის დირექტორი იყოთ, პირველ რიგში რას გააკეთებდით მეთქი? და მიუხედავად იმისა, რომ მე არა ვარ საბუნებისმეტყველო საგნის სპეციალისტი, პირველ რიგში მისი პასუხი იყო და მე მას აბსოლუტურად ვეთანხმები, პირველ რიგში პრიორიტეტი იქნებოდა მოსწავლე და მასზე ორიენტირებული მოსწავლეზე ორიენტირება და ასევე საბუნებისმეტყველო საგნების სწავლება და მისი ლაბორატორიებით უზრუნველყოფა თანამედროვე ტექნიკით აღჭურვა. ანუ ეს პრობლემები დღეს ძალიან ჩანს სკოლებში. და მოკლედ, ამ ინტერვიუდან ყველაზე მეტად გამოიკვეთა როგორც უარყოფითი, ასევე დადებითი ემოცია. უარყოფითი ემოცია იყო ის, რომ სიახლეებისადმი ზოგადად უნდობლობა იყო და ასევე ფორმალური დამოკიდებულება დოკუმენტებისადმი. ეს დოკუმენტაცია იყო ნებისმიერი სახის ქაღალდი, რომლისაც ჩვენი წინსვლა, რაზეც ჩვენი წინსვლა იყო დამოკიდებული. და მომდევნო, რაც დადებითი ემოცია იყო, რომ სწავლებაში უფრო მეტი შემოქმედებითობა გამოჩნდა. ბავშვს მიეცა თავისუფლად დაზრუნების საშუალება, ლაღითაობის ფორმირება შეუწყობს ხელს და ამდენად ეს ახალი სკოლის მოდელი ჩვენთვის აბსოლუტურად მისაღებია. ინტერვიუს შედეგად, რაც გამოიკვეთა, ეს არის ის, რომ რაც არ იცვლება, ეს არის ზოგადად მოტივაცია, როგორც ახალთაობაში, რომელიც აუცილებელია, ასევე მასწავლებლებთანაც, რომ მოტივაცია აუცილებელია და ის, რაც უნდა შეიცვალოს, ეს არის განსაზღვრული შეფასება, რომელიც ჩემის აზრით და ზოგადად გამოკითხვის შედეგადაც, რომელიც არაფრის მთქმელია სწავლების ეფექტური წარმართვისათვის.
Isra, ჩემთვის როგორც მასწავლებლისთვის, არა მარტო მე როგორც მასწავლებელი, ასეც მინდოდა პატარა ჩემი აზრით ჩამედო ამ პროექტში და როგორც მასწავლებლისთვის ამის ნეცნების და მკვიდრი წარმოდგენების გააზრებამ საგაკვეთილო პროცესში ჩემთვისაც ძალიან ბევრი რამ შეცვალა. მოსწავლეები მიუხედავად დისტანციური სწავლებისა უფრო აქტიურები გახდნენ. მათ კითხვები გაუჩნდათ სხვა არაპროგრამულ თემებზე, უფრო დაინტერესდნენ მხატვრული ლიტერატურით. ისინი არ არიან შეზღუდულები და არ არის იმისი მოთხოვნა, რომ მათ მხოლოდ ზეპირად ისწავლონ გარკვეული თემები. მათ საშუალება აქვთ გამოავლინონ შემოქმედებითი უნარები, უპასუხონ მაღალ სააზროვნო შეკითხვებს და ამით დაამტკიცონ თავიანთი ცოდნა. მე აქ მაქვს წარმოდგენილი ერთი კომპლექსური დავალება, მისი პირობა და მოსწავლის ნამუშევარი და შეფასება. რა თქმა უნდა, მე მთლიანად ამის საკითხვას აქ ვერ შევძლებ, მაგრამ შევეცდები, რომ პატარა ამ უნარები მაინც წავიკითხო და აქ მინდა პირველ რიგში პირობა შემოგთავაზოთ, რომ ეს იყო მერვე კლასი ქართული ენისა და ლიტერატურის გაკვეთილი და კომპლექსური დავალების პირობა იყო ასეთი. თქვენ შეისწავლეთ გიორგი ლეონიძის მარიტა, რომელშიც ავტორი პირველ რიგში გვიყვება ულამაზესი მარიტას ტრაგიკულ ისტორიას და ასევე შესავლელი გვაქვს ნარგიზ ამგელაძის უცნობი ბიჭის დღიური. დავალების პირობა იყო ასეთი: მოირგე მარიტას როლი და წარმოადგინე ნაწარმოებში გადმოცემული ამბავი დღიურის სახით. მოთხრობაში აღწერილი ამბები მოვლენების სხვა პერსონაჟები დღიურში უნდა იყოს წარმოჩენილი მარიტას თვალთახედვით. დღიურისათვის შეარჩია რომელიმე ეპიზოდი მოთხრობიდან და მე მას მიუთითე თუ რამდენიმე ეპიზოდი, რომელი ეპიზოდი შეიძლებოდა მას წარმოედგინა აქ. აგრეთვე მითითება იყო, რომ აუცილებლად უნდა დღიურის მახასიათებლები გამოჩენილიყო და მინდა ერთ-ერთი პატარა ამონარიდი ამ დღიურიდან წაგიკითხოთ. ეს იყო, ეს არის მოსწავლის ნამუშევარი, სადაც ის თავის ემოციას გადმოსცემს და უბრალოდ არ შეიძლება არ აღნიშნო, რომ ამ დღიურის წაკითხვის შემდეგ მივხვდი თუ როგორ შეიძლებოდა ბავშვს შემაცნობინა მოსწავლის სულიერი სამყარო და დარწმუნებული ვარ, თვითონაც გახდება სამართლიანობისათვის მებრძოლი. ამ ამონარიდში ჩანს ასეთი რამ, რომ დღიურო მე არ შემიძლია არ გადმოგვიქცეს სევდა, რომელიც დღითი დღე მალყობს შინაგანად. ჯერ კიდევ ველოდები, რომ ეს ესაა ჩამოივლის ქედია. პეპლები ისევ დაიწყებენ ფრენას, სევდა კი წამიერად კვლავ გაქარწყლდება. დაორთქლი ფანჯარას, თითებს ავაყოლებ და ჩავაყოლებ, თუმცა ჯერ კიდევ არსად ჩანს. დიდხნიანი ლოდინი შემდეგ დადგა დღე, როცა ჩამოიარა. აქეთ არ მოუხედავს. მინდოდა გავსულიყო და მისი სხეული სითბო შემეგრძნო. ჩვენ პირისპირ შევხვდით ერთმანეთს. მისი ღიმილი ციცინათელას მაგონებდა. ციცინათელას, რომელიც სიბნელეს ანათებს. ის გრძელ ღამეში ერთადერთი სინათლე იყო. ანუ ამ პატარა ამონარიდიდან ჩანს, რომ ის შემაცნობინა მისი სულიერი სამყარო. და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად ბავშვისა და მასწავლებლის ურთიერთობაში. და აქედან გამომდინარე ის, რომ ახლა სულ სხვა სისტემაში მოვიყვანე ჩემი ცოდნაც და გამოცდილებაც. ბავშვებიც უფრო მოტივირებულნი არიან და თავად ქმნიან პროდუქტს და ამ შექმნილს უფრო სასოებით უცხერენ. გრძნობენ, რომ ახლა უფრო მნიშვნელოვანია მათი აზრი და ისიც საინტერესოა, რომ ისინი თითქოს ნიშნებისთვის კი არ სწავლობენ, არამედ სწავლისთვის. და ეს სწავლა შეუძლია და ცოდნის ტრანსფერი რეალურ სივრცეში გამოყენებისათვის ახლა უფრო აქტუალურია ჩემის აზრით. ასე რომ ახალი სკოლის მოდელმა მომცა საშუალება დამოუკიდებელი და მოაზროვნე ახალგაზრდის ჩამოყალიბებას შეუწყო ხელი. შევეცდები, მთელი მონდომებით შეუძლია ამ სიკეთის მიღებას და სკოლაც გავხადო ინდივიდუალური მიდგომებით გამორჩეული. მადლობთ ყურადღებისათვის. მადლობა თქვენ, ქალბატონაირმა. მოდის გიხდით, არ ვიცი რა მოხდა, მაგრამ რომ მე თვითონ ვერ გავაზიარე. მოგესალმებით, კოლეგებო ყოლას, წარმატებულ დღეს გისურვებთ, ზოგადად წარმატებებს ეს საქმიანობაში. წარმოგიდგენ ჩემ თავს, მე გახლავართ ნანა ნიკოლაშვილი. წარმატებებს ბატონ ნანას.
დანერგვის ექსპერტი სამოქალაქო განათლების მიმართულებით მუშაობ კახეთის რეგიონში. Დღეს მე მინდა წარმოგიდგინოთ განმავითარებელი შეფასების ტექნიკის ფლობა და გაკვეთილზე მოსწავლეთა მონაწილეობის მნიშვნელობის კვლევა სწავლასწავლების გაუმჯობესებისათვის. ეს კვლევა რატომ გადავწყვიტე, რომ ამ მიმართულებით კვლევა განმეხორციელებინა, ამასთან დაკავშირებით მოგახსენებთ ჩემს ასეთ პატარა დაკვირვებას. მთელი ეს პროცესები, რომელიც აი ამ პროექტის განმავლობაში დავიწყე და მიმდინარეობდა, თითქოს ყველაფერი ყველგან წესრიგში იყო. მაგრამ როგორც კი საკითხი შეეხო იმას, რომ მასწავლებლებს დაეკისრა თვალდებულება, მოსწავლეთა განმავითარებელი შეფასება, აღერიცხათ და შეეტანათ OneDrive-ზე სპეციალურ მოსწავლისთვის განკუთვნილ საქაღალდეში, აქ დამიდგა უკვე სერიოზული პრობლემები. მასწავლებლებმა დაიწყეს პროტესტი და მე მივხვდი, რომ განმავითარებელი შეფასების კუთხით ყველაფერი იდეალურად არ მიმდინარეობდა. საჭირო იყო უფრო სიღრმისეულად გამერკვია ეს მიზეზები და დავიწყე აი ამ საკითხის კვლევა. Საკვლევი თემად, როგორც მოგახსენეთ, ავიღე განმავითარებელი შეფასების ტექნიკის ფლობა და გაკვეთილზე მოსწავლეთა მონაწილეობის მნიშვნელობის კვლევა სწავლასწავლებისთვის გაუმჯობესებისთვის მისი მნიშვნელობა, მასთან დაკავშირებული პრობლემები და გადაჭრის გზები. კვლევა ჩავატარე 2020-21 სასწავლო წლის პირველ სემესტრში კახეთის რეგიონში. 20 საჯარო სკოლა ავიღე სამიზნედ, კერძოდ სამოქალაქო განათლების მასწავლებლებთან მიწევდა თანამშრომლობა საბაზო საფეხურზე, მეშვიდე, მერვე, მეცხრე კლასის მოსწავლებთან. სულ 100 მოსწავლემდე იყო აი ამ კვლევაში ჩართული და კვლევის ხანგრძლივობა მოგეხსენებათ ჩვენი ურთიერთობის პერიოდი 3 თვეს მოიცავდა და შესაბამისად სწორედ აი ამ 3 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. ჩემი ნაშრომი შედგება 7 თავისაგან. პირველ თავში მოცემულია ინფორმაცია კახეთის რეგიონის საჯარო სკოლების შესახებ, განხილულია პრობლემა და საკვლევი საკითხი, პრობლემის გამომწვევი სავარაუდო მიზეზები, კვლევის მიზანი და კვლევის ამოცანები. მეორე თავში ლიტერატურის მიმოხილვას მივაქცია ყურადღება, მსგავს თემაზე არსებული ლიტერატურას გავეცანი. ასევე მესამე თავი ეხება პრაქტიკული კვლევის არსს, მეოთხე თავში განხილულია კვლევის დიზაინი, მეხუთე თავი ეხება კვლევის საფუძველზე მიღებული შედეგების ანალიზ, ინტერვენციების შედეგების შეფასებას, მეექვსე თავი მოიცავს რეკომენდაციებს, ხოლო მეშვიდე თავში უკვე ჩამოვაყალიბე დასკვნამ. ინფორმაცია სკოლების შესახებ მოგეხსენებათ, რომ აი ასეთ ფორმით ჩამოვაყალიბე, რომ ჩართული და არაჩართული სკოლებიდან, ჩართული სკოლებიდან რა თქმა უნდა შედარებით მეტმა პედაგოგმა გამოთქვა სურვილი, რომ თანამშრომლობაში მონაწილეობა მიიღო. შესაბამისად მასწავლებლებისაგან მიიღებდი მოსწავლეების შესახებ არსებული ინფორმაციასაც და ასევე მოცემულობაში გვაქვს არაჩართული სკოლის მოსწავლე, მასწავლებელი და თვითონ სკოლების რაოდენობა 12 და დაახლოებით 8 სკოლა, ასე არის გადანაწილებული რაოდენობები. წინამდებარე ანგარიში შეიცავს ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რამდენად იცნობენ მასწავლებლები პროფესიული ეთიკის კოდექსს, თუ რამდენად იცნობენ მასწავლებლები განმავითარებელი შეფასების მეთოდებს, თუ რამდენად ხშირად იყენებენ მასწავლებლები განმავითარებელ შეფასებას გაკვეთილზე, როგორ ხდება მოსწავლეთა აკადემიური მოსწრების გაცნობა მშობლებისთვის, იცნობენ თუ არა ჯონ ბიქსის სოლოტაქსონომიას პროექტში ჩართვამდე, იცნობენ თუ არა კონსტრუქტივისტული მიდგომის 5 პარადიგმას, რამდენად მნიშვნელოვანია მოსწავლის განმავითარებელი შეფასება, რამდენად არიან ისინი პასუხისგებლები მოსწავლეთა სრულყოფილი განვითარების პროცესში, თუ როგორია მასწავლებელთა დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ, რა ხერხები ცდილობენ პედაგოგები ამ პრობლემის გადაჭრას, რა მიზნების დასახვა და რა გზების გამონახვა შესაძლებელი მოსწავლეებში გაკვეთილზე მონაწილეობის აღსაძრელად და დემოკრატიული გარემოს ფორმირებისთვის, როგორ მიმდინარეობდა ინტერვენცია, რა აქტივობები განვახორციელე და რა შედეგზე გავედი. Ну, პირველ რიგში რაც გავაკეთე, შევიმუშავე სამოქმედო გეგმა.
თემასთან დაკავშირებით მოვიძიე ლიტერატურა შემდგომ მასწავლებლებთან გავაკეთე ინტერვიუ, ხოლო მასწავლებლების დახმარებით მოსწავლეებთანაც, მასწავლებლებთან ინტერვენციამდელი არსებული შედეგების ანალიზი მოვახდინე, განმავითარებელი შეფასების ტექნიკის, მეთოდების შერჩევა და ინტერვენციების განხორციელება დავგეგმე, ინტერვენციების შედეგების ანალიზი გავაკეთე და ბოლოს უკვე აი ამ ყველაფრის საფუძველზე ჩამოვაყალიბე რეკომენდაციები და დასკვნები. Problemების გამომწვევი სავარაუდო მიზეზები დახლებით აი ასეთნაირად ჩამოვაყალიბე. Მასწავლებლების ინდიფერენტული დამოკიდებულება, განმავითარებელი შეფასების არასწორი გააზრება, დროის რესურსის არაეფექტური მართვა, პედაგოგის არაკომპეტენტურობა და თქვენის ნებართვით შევეცდები, რომ თან ეს ცოტა განმარტოკიდეთ, ანუ მაგალითად, აი დროის რესურსების არაეფექტურ მართვაში უგულისხმობ იმას, რომ ხშირად მასწავლებელს მიაჩნია, რომ მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება ბევრი ახალი ინფორმაცია მიაწოდოს მოსწავლეს და სულაც არ წარმოადგენს აუცილებლობას მასწავლებელმა, ვთქვათ, გაკვეთილი დროის უდიდესი ნაწილი დაუთმოს მოსწავლისთვის განმავითარებელი შეფასების მიცემას. ან თვლის, რომ შეიძლება ამ გაკვეთილზე ვერ მოასწროს და ბოლოს სემესტრში ერთხელ ან თვეში ერთხელ მისცემს განმავითარებელ შეფასებას და ეს იქნება საკმარისი, რა თქმა უნდა. Ასეთი დამოკიდებულება თლათ ეფექტური არ არის. მოგეხსენებათ, განმავითარებელი შეფასება პედაგოგმა მოსწავლეს მყისიერად უნდა მისცეს და ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა გააკეთოს უკუკავშირი მოსწავლის ქმედებებთან დაკავშირებით. განმავითარებელ შეფასებას მოსწავლეებიც და მშობლებიც თვლიან მეორე ხარისხოვნად. მათთვის უპირატესია ნიშანი, ანუ ეგრეთ წოდებული გამსაზღვრელი შეფასება. მოსწავლეთათვის მხოლოდ პოზიტიური კომენტარების მიცემა, ნუ სტერეოტიპული აზროვნებიდან გამომდინარე, ხშირად გონიათ, რომ თუ მოსწავლეს თქვათ გარკვეულ მიმართულებას მიცემ, კრიტიკად აღიქვას, რაც რა თქმა უნდა მთლად სწორ დამოკიდებულება არ არის. Ვერ ხედავენ დამატებითი კომენტარის მნიშვნელობას საუკეთესო ნაშრომის წარმოდგენის შემთხვევაში. ხშირად მასწავლებელს მიაჩნია, თუ კი ათქულას წერს, იქ უკვე ზედმეტია რაიმე თქვა, საკმარისია თუნდაც ის, რომ საუკეთესოა ეს ნაშრომი და ამით დაასრულოს. რა თქმა უნდა, საუკეთესო ნაშრომის ავტორსაც სჭირდება შემდგომი განვითარება და სჭირდება შემდგომი გზების დასახვა კიდევ უფრო მეტი წარმატების მისაღწევად. მოსწავლეთა სიმბოლური მონაწილეობა გაკვეთილზე უჭირთ ჩანაწერების გაკეთების მნიშვნელობის გააზრება. ხშირად მასწავლებელს რატომღაც გონია, რომ განმავითარებელი შეფასებას ძალიან მარტივად მოსმენის საფუძველზე მისცემს მოსწავლეს, რაც რა თქმა უნდა არასწორია მასწავლებელს, რომელიც გაკვეთილს ატარებს და რომელსაც სურს, რომ ნამდვილად მის მოსწავლეს დაანახოს ის მიმართულება, თუ საით უნდა წავიდეს ბავშვი, მნიშვნელოვანია, რომ მას მომარჯვებული ჰქონდეს კალამი და ფურცელი. მე არ გულისხმობ იმას, რომ მუდმივად აკეთოს ჩანაწერები, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პატარ-პატარა მონიშნები გააკეთოს და აი ამ მონიშნების საფუძველზე ერთდაგვარი მონახაზი ჰქონდეს, თუ რა მიმართულებით უნდა მისცეს მოსწავლეს უკვე თავისი ნაშრომის წარმოდგენის შემდგომ განმავითარებელი შეფასება. სწორედ აი ამ ტექნიკებზე არის აქცენტი გაკეთებული აი ამ ჩემს კვლევაში. დისტანციური სწავლების დროს ტექნიკური ხარვეზები და სოციალ-ეკონომიკური მდგომარეობა, ასაკობრივი თავისებურებები, ახალი მიდგომის მიმართ შიში, კოლეგების კრიტიკა, მშობელთა ინერტულობა და უნდობლობა. აი ეს არის ის პრობლემები, სწორედ რაც ხელს უშლის სრულყოფილად განმავითარებელი შეფასების ტექნიკის ფლობას. კვლევის მიზანი სამოქალაქო განათლების გაკვეთილზე განმავითარებელი შეფასების ტექნიკის ფლობის მნიშვნელობისა და საჭიროებების შესახებ სასკოლო საზოგადოების წევრების შეხედულებებისა და დამოკიდებულებების შესწავლა. სასკოლო საზოგადოების წევრებისათვის ამ ბარიერების გადალახვის პრაქტიკული რეკომენდაციების შეთავაზება. კვლევის ქვემიზნები: მოახდინო განმავითარებელი შეფასების ტექნიკის არასრული ფლობის სწავლების პროცესში გამოვლენილი პრობლემების გამომწვევი მიზეზების იდენტიფიცირება და დავსახო მათი გადაჭრის გზები.
მასწავლებლებს გავაცნო კონსტრუქტივისტული სწავლების ეფექტურ სტრატეგიები, რათა მოვარგო ისინი მასწავლებლებისა და ჩემს საჭიროებებს, დავეხმარო მასწავლებლებს და მოსწავლეებს კომპლექსური დავალების სოლო ტაქსონომიის შეფასებით სამოქალაქო მონაწილეობის კულტურის უნარების გამომუშავებაში, ეფექტურად დავგეგმო შემდგომი სასწავლო პროცესი და ჩემ მაგალითზე დავაფუძნო ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში არსებული სასწავლო პრაქტიკა. ჩემ მიერ განხორციელებული კვლევის შედეგები გაუზიარო კოლეგებს. კვლევის ამოცანები, განმავითარებელი შეფასების ტექნიკის შესახებ, არსებული ცოდნის გაღრმავება და ახალი ცოდნის გენერირება, შემდგომი გამოყენება და გავრცელება, სოლო ტაქსონომიის დონეების მიხედვით განმავითარებელი შეფასების რუბრიკების შემუშავება სხვადასხვა სამის ნეცნებებზე, განმავითარებელი შეფასების სხვადასხვა მეთოდების ხშირი გამოყენება გაკვეთილზე, განმავითარებელი შეფასების მნიშვნელობის გაცნობა სამოქალაქო განათლების მასწავლებლებისთვის, სასკოლო საზოგადოებისთვის, დაკვირვება თვითონ მოსწავლეზე კომპლექსური დავალების დროს დაგეგმილ სხვადასხვა ტიპის აქტივობაზე, მასწავლებელთა და მოსწავლეთა გამოკითხვა, მონაცემთა შეკრება და ანალიზი, ინტერვენციების დაგეგმვა, განხორციელება, დასკვნები და მიგნებები. ლიტერატურის მიმოხილვის დროს, საწყისად აი ამ ჩემს კვლევაში გამოვიყენე ლუის კეროლის ელის საოცრებად ქვეყანაში ესეთი წანამძღვარი, ხომ ვერ მეტყვით საით უნდა წავიდე, გააჩნია სად გინდა მისვლა, ამას მნიშვნელობა არ აქვს, მაშინ მნიშვნელობა არ აქვს საით უნდა წახვიდე. ანუ განმავითარებელი შეფასებაზე რა კი ვსაუბრობთ, თუ კი თითოეული მოსწავლისთვის სასწავლო პროცესს მოგზაურობად აღვქვამთ, მაშინ განმავითარებელი შეფასება შეიძლება წარმოიდგინოთ როგორც მოგზაურობის პროცესში მოსწავლეებისთვის დიდი ჩვენება. სასურველი აკადემიური შედეგის მისაღწევად მასწავლებელს შეუძლია ყოველდღურად ადევნოს თვალი, თუ საით მიდიან მოსწავლეები. მასწავლებელს შეუძლია მუდმივი თვალყურის დევნებითა და მიმართულებების მიცემით დაეხმაროს მოსწავლეს, რომ ის არასდროს გზას ეფექტური განმავითარებელი შეფასება ყველაზე საიმედო საშუალება იმისთვის, რომ მოსწავლეება გზას არ გადაუხვიონ. და მოგეხსენებათ ჯონ ბიქსის სოლო ტაქსონომია ხუთი დონის შესახებ და აღარ ჩაუღრმავდები აი ამ მოცემულობას. კვლევის მიგნებები: მასწავლებლების ინდიფერენტული დამოკიდებულება, სკოლის ადმინისტრაციის მიერ მასწავლებისა და მოსწავლების მიღწევების უგულებელყოფა, განსაკუთრებით მასწავლებელთა საათობრივი დატვირთვის დროს წინასასწავლო წლის მიღწევების ან ღვაწლის გაუთვალისწინებლობა, მასწავლებელთა უმეტესი ნაწილის შემაჯამებელი დავალების კვლევას მხოლოდ ანგარიშისთვის აწარმოებს და სამომავლო სასწავლო პროცესის დაგეგმისას არ ითვალისწინებს წინა წლის შედეგებს, ბალკანიზირებული ან ვარსკვლავური თანამშრომლობითი კულტურა, მოსწავლეები მეტნაკლებად არიან ჩართული საგაკვეთილო პროცესის დროს, მასწავლებლებმა განმავითარებელი შეფასება მოსწავლეს უნდა მისცეს მყისიერად, მოსწავლეები მზად არიან მონაწილეობა მიიღონ კომპლექსური დავალების შესრულებისთვის საჭირო სხვადასხვა აქტივობებში, მასწავლის მიერ განმავითარებელი შეფასების მიცემის შედეგად, როცა აკეთებენ საკუთარი ნამუშევრის პრეზენტაციას, ხდებიან და აღნიშნავენ იმ ხარვეზებს, რომლებიც უკვე მიუთითა მათთან კლასეს, მასწავლებელმა გამომდინარე სხვადასხვა პრობლემებიდან ხშირად საბაზო საფეხურზე მშობლების ინტერესი და შვილის აკადემიური მისწრების შესახებ ინტერესი კლებულობს. ჩვენ სკოლებში მასწავლის უმეტესობა ორიენტირებულია წინსვლაზე, თუმცა წლის დასაწყისში ავიწყდებათ გადაიკითხონ საგანმანათლებლო სისტემის ფუნდამენტური დოკუმენტის გემი და ესე იგი საგნობრივი სტანდარტი, მოცემულ საფუძველზე შემუშავონ სამოქმედო გეგმა, რომელიც მორგებული იქნება მათი მოსწავლეების საჭიროებებზე. მასწავლების ხრიდან სრულყოფილი განმავითარებელი ტექნიკის ფლობა ნიშნავს სრულყოფილ გაკვეთილის ჩატარების ფუნდამენტს. მასწავლებელი რიგ შემთხვევაში არის მოდელი, ამიტომ მასწავლებელმა მოვალეობის მოხდის მიზნით არ უნდა განახორციელოს ესა თუ ის აქტივობა. მასწავლებელი მანამ, სანამ შევა პირველად ნებისმიერ კლასში აუცილებლად დამრიგებელთან უნდა გაიგოს თითოეული მოსწავლის ფსიქოსოციალური მდგომარეობა, მოსწავლეებში რამდენიმე აქტივობის შემდგომ გამოთქვამებს ზაუბას იზრდება ნდობა, საჭიროა ვინმე აიღოს პასუხისმგებლობა და იმუშაოს მოსწავლეებთან. შესაძლო ინტერვენციები, რომ მასწავლებს თხოვე ითანამშრომლონ კლასის დამრიგებლებთან, კლასის შემსრულებელ მასწავლებს ჰქონდეთ ხშირი ურთიერთობა, კლასის შესვლისთანავე პედაგოგმა შეიმუშაოს და მოსწავლეებს გააცნოს განმავითარებელი შეფასების ინსტრუმენტები სასწავლო პროცესის უკეთ მართვის მიზნით, გაკვეთილზე გამოყენებული იქნას ინოვაციური და ინტერაქტიული მეთოდები, მოსწავლეები ჩართოთ განმავითარებელი შეფასების მიცემის პროცესში, მუდმივად ვაწარმოოთ დაკვირვებები მოსწავლეებს, ხელი შევწყოთ მოსწავლეთა თანამშრომლობას, მოსწავლეებისაგან მოვითხოვოთ ასევე უკუკავშირი.
განხორციელებული ცვლილებები, ნუ ეს ყველაფერი მეტნაკლებად განახორციელეს მასწავლებლებმა და ბოლოს რაც მნიშვნელოვანია რეკომენდაციები მასწავლებლებმა კლასში შესვლისთანავე დაიწყეს შეფასების განმავითარებელი მუშაობის შესახებ შემუშავება და დასკვნის სახით, მხოლოდ დასკვნას გაგაცნობთ, ჩემს მიერ სკოლაში ჩატარებული კვლევის საფუძველზე დავადგინე, რომ კვლევა მოიცავდა პრობლემების შესწავლის, ცვლილებების დაგეგმვა, განხორციელებისა და შეფასების ეტაპებს, შემძლია დავასკვნა კახეთის რეგიონის საჯარო სკოლების უმეტესი ნაწილში, საბაზო საფეხურზე, სამოქალაქო განათლების გაკვეთილებზე, მასწავლებლების მიერ განმავითარებელი შეფასების ტექნიკის არასრულად მოსწავლეთა გაკვეთილზე მონაწილეობითი კულტურის გამომწვევი პრობლემების მიზნებს ზებია ეროვნული სასწავლო გეგმის არაეფექტურად გამოყენება, განმავითარებელი შეფასების მნიშვნელობის უგულვებელყოფა ან არასწორად გამოყენება, დროის მენეჯმენტის არაეფექტური დაგეგმა, მოსწავლების მიერ მიღწეული შედეგების მონიტორინგის ფორმალური წარმოება, მოსწავლეების მასწავლებლის მშობლის მიერ მოვალეობების უგულვებელყოფა და პასუხისგებლობების თავიდანაცირება, აღნიშნული პრობლემების აღმოსაფრთხოლად გადაიდგა გარკვეული ნაბიჯები გატარებული ინტერვენციების შეფასებისას გამოვლინდა, რომ მათი უმრავლესობა შედეგიანი იყო. სამწუხაროდ სრულად ვერ მოვასწარი ჩემ პრეზენტაციის სრულყოფილი წარმოდგენა, კოლეგებო, მადლობას გიხდით მოსმენისათვის და მზად ვარ გავცე თქვენს კითხვებს პასუხი. მადლობა ქალბატონო. Сада ძალიან მნიშვნელოვანი პრეზენტაციისთვის, ბოდიში დროის ლიმიტისთვის, რომ ვერ ჩაეტიეთ ბოლომდე. საინტერესო და მნიშვნელოვანი იყო ნამდვილად. გეკითხავთ ყველას მიკროფონის უფლებას, ხმის უფლებას, როგორც ესეთი და ველი თქვენს კითხვებს ქალბატონ ნანასთან მიმართებაში. თუ გაქვთ, შეგიძლიათ დასვათ კითხვები.